Sagam shudobis es tavisupali khedva, Meidiyoti Timuradzevar, gasul kviras martvelma partiam, jer pirveli mosveli Kenchi uqara, utsxovri gavlenis gamchiroalobis shesakheb kanons da ukve or dgeshi saprotesto aktsiebis shemdeg gaitsuya, ase vtkvat, ase utsodes qolis shemtkhovashi, ro es iqo gatsueva kanon proektis, tumtsa realurat proceduruat es iqo meore მოსმენით კენჭის ყრაზე დაყენება და შედეგად ჩავარდნა კანონის ასე რომ ვთქვათ, ხო? Და შესაბამისად ეს საკითხი და შემდეგ განვითარებული პოლიტიკური პროცესი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის განხილვის საგანი. პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ქალბატონი ხათუნა სამინიძე. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და გარკვეული თვალსაზრისით შეგვიძლია უკვე რაღაცამ რაც დროის შემდეგ შევაფასოთ ის პროცესი, რომელი პროცესიც გაიარა ქვეყანამ გასულ კვირას, ის რამდენიმე დღე. თქვენი აზრით, მოდით ესეთი ზოგადი კითხვიდან რომ დავიწყოთ საუბარი, რა გვაქვს შედეგი დღეისთვის? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან რთული კვირა იყო, შემიძლია გითხრათ, არა მხოლოდ ხელისუფლებისთვის, რომლის ნაბიჯიც არის დასტური, რომ მათთვის რთული კვირა იყო, ოპოზიციისთვისაც. Იმიტომ რომ ეს არ არის პირველი საკითხი, რაზეც გვიწევდა ძალიან მკვეთრი და რაღაც ხმამაღალი ბრძოლა, მაგრამ ჩვენ არ გვახსოვს ესეთი შემთხვევები, როდესაც ხელისუფლება უსმენს საზოგადოებას და ისე იღებს გადაწყვეტილებას, ხო, მათი უკან დახევა, უკან წაღება კანონის, დღეს საუბარი უკვე სხვა ჭრილში, დასტურია, რომ მათ მოუსმინეს საზოგადოებას. პირველ რიგში ასე ვიტყოდი. ჩვენთვის რთული იყო იმ თვალსაზრისით, რომ მოგვიწია ხელჩართული ბრძოლა გაიმართა, შემიძლია ასე ვთქვათ, რომ ფიზიკური დაპირისპირებაც კი იყო და ძალიან რთულია ასეთ პროცესში ისეთი ადამიანებისთვის, მაგალითად, როგორც მე ვარ და ჩემი კოლეგები, რომლებიც ვცდილობთ, რომ რაც არ უნდა მწვავე იყოს საკითხი, ყოველთვის კონსტრუქციულ რეჟიმში შვიდათ, ვესაუბროთ ჩვენს ოპონენტებს და ხშირად მოუწოდებ ხოლმე ჩემს კოლეგებს, რომ ვიკამათოთ და პოლიტიკა, რასაც მოიცავს, სიტყვებით, კვალიფიკაციით, არგუმენტებით ვიმსჯელოთ და ვაჩვენოთ საზოგადოებას, ვინ არის სწორ მხარეს ან ვინ არის მართალი და არ ვიყოთ გადასული რაღაც გინებებზე და ძალადობაზე და დაპირისპირებაზე, რაც ხშირად არის პარლამენტში სამწუხაროდ, ხო? და ხშირად ვამბობ, რომ ეს შესაძლებელია ერთი მხარე ამის იმის ბრალიც იყოს, რომ ქართული პოლიტიკა დომინანტურია კაცებისა ქართული პოლიტიკა სამწუხაროდ. და ეს ჩანს ხშირად პოლიტიკურ დაპირისპირებაში, როცა ფიზიკურად იწყება ბრძოლა, დედის გინება ჩვეულებრივად პარლამენტში. სამწუხაროდ ისეთი ვითარება შეიქმნა და იმდენად აგრესიული იყო სამწუხაროდ ქართული ოცნება ამ კანონპროექტის განხილვის დროს, რომ ვერც ჩვენ ისინი, ვინც ვფიქრობთ, რომ ყოველთვის რაღაც მშვიდ რეჟიმში უნდა ვოპონირებდეთ ერთმანეთთან, ჩვენც ვერ შევძელით ასეთ რეჟიმში ქართულ ოცნებასთან დაპირისპირება. და მე ჩემს გამოსვლაში ამ პირველ კომიტეტ საკომიტეტო მოსმენაზე ვთქვი კიდევაც, რომ წყობიდან ვარ გამოსული. და ეს ასეც იყო. იმდენად რთული იყო, როცა პირისპირ ისხდნენ ადამიანები, ვინც პირდაპირ გეუბნებოდნენ, რომ აგენტები ხართ და ჯაშუშები, იმდენად რთული იყო ასეთ პროცესში რაიმე კონსტრუქციურ საუბარზე საუბრის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გვიწოდა ხმის აწევა, მათ შორის მიკროფონებს გვითიშავდნენ, იყო ფიზიკური დაპირისპირებაც და პირველ ეტაპზე, როგორც გახსოვთ, ერთმანეთს დაუპირისპირდნენ კაცი დეპუტატები, ხო, პირველი რაღაც თითქოს რაღაცა სცენარივი თქონდა ქართულ ოცნებას მომზადებული, რომ კაცი დეპუტატები გაერიდებინა პროცესს. და ფიზიკური დაპირისპირების შემდეგ მანდატურებს ისინი გაყავდათ კომიტეტის საკომიტეტო მოსმენიდან და დავრჩით მხოლოდ ქალები, ქალი დეპუტატები. ალბათ ჩემი აზრით განცდა ჰქონდა ქართულ ოცნებას, რომ ადვილი იქნებოდა ქალ დეპუტატებთან გამკლავება და მათ ნახეს, რომ ეს ასე არ აღმოჩნდა, ეს ასე არ იყო და მოგვიწია ძალიან ხმამაღალი დაპირისპირება ერთმანეთს. ასე ვთქვათ, საკომიტეტო მოსმენა თითქოს არ იყო ესეთი პრინციპული. ეს არ იყო საერთოდ საკომიტეტო მოსმენა. ვიტყოდი, რომ ეს ხო რაღაცა სპეცოპერაციას არის. და საკომიტეტო მოსმენა ნიშნავს, რომ ჩვენ ერთმანეთს უსმენთ. როცა მომხსენებელი გამოდის, ისმინება, გვესმის, ჩვენ ერთმანეთს აღგვესმოდა საერთოდ. უფრო გავდა საკომიტეტო მოსმენას, მაგალითად, იურიდიულ კომიტეტზე მოსმენის პროცესი, ვიდრე ვთქვათ. ცდელობა უფრო მეტი იყო. ვთქვათ, ის პირველი დღე და პირველი. ცდელობა იყო, თუმცა იქაც სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, ჩემი პატივისცემისა ანდრია ხანაშვილის მიმართ, ანდრია
Iohanasvilis gadaçqita rom tu ismoda tvkat mat tvis miughebeli pozitsia da argumentebi unda gaetisha mikrofoni da gavezebebnit me gamadzebes iurdiuli komiteta zalen male imitom rom vitkhovdi rom argumentebi mogvesmina ertmanets erti rame ma interesebs nakhit არ ვიცი თქვენ ვინ უკვე რასამბობდა ეს რთული იყო ამის ეს კარგად დანახვა მაგრამ ოპოზიციის მხრიდან აშკარად იყო რაღაცა ჯგუფი რომელიც ამბობდა რომ არ აპირებს საკითხის ასე ვთქვათ ანუ ვთქვათ კანონ პროექტის მუხლობრივ განხილვას მე მათ შორის ანუ რეალურად საკითხში შიგნით ჩასვას ანუ ესე რომ და რამდენად შეიძლება ამ პოზიციას უწოდოთ კონსტრუქციული, როდესაც კანონის განხილვა იწყება. ვეცდები რომ ავხსნა, მე მათ შორის ვიყავით, პრინციპში ყველა ამ აზრზე ვიყავით ოპოზიციურ მხარეს, რომ მუხლობრივ განხილვაში არ უნდა შევსულიყავთ და თავად პრინციპი იყო ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელი, ეს იყო არგუმენტი, რომ ჩვენ პრინციპს რომ ამ ქვეყანაში ადამიანები დავყოთ აგენტებად, უცხოური გავლენის აგენტებად და ის ადამიანები წლების მანძილზე მუშაობენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებში, სხვადასხვა აკადემიურ სექტორში და იღებენ უცხოური დაფინანსებით შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა კლებები აწარმოონ ან პროექტები განახორციელონ სხვადასხვა სფეროში აბსოლუტურად, ამ ადამიანებს უწოდოთ უცხო ქვეყნის აგენტები. Detalor განხილვაში კი არა, ზოგადად პრინციპი იყო მიუღებელი და ამიტომ უთხარით პირდაპირ ქართულოს სამეფოს, რომ ჩვენ პრინციპს ვეწინააღმდეგებით, ეს არის რუსული ეგრეთ წოდებული ინოაგენტების კანონ პროექტის კოპირება და ამიტომ დავარქვით ამას რუსული კანონი. ეს იყო ძალიან მტკივნეული ქართული ოცნებისთვის, პირდაპირ უნდა ვთქვათ, მათთვის იყო იმდენად მტკივნეული რუსული კანონის, ანუ სახელის დარქმევა მასზე, რასაც აკეთებდნენ, რომ ძალიან მალე ინიციატორებმა, იმ განდგომილმა ცხრიანმა გარო აი არ მოგწონთ ეს კანონი. მაშინ ჩვენ დავაკოპირებთ ამერიკულ კანონს და ამერიკული კანონის ვერსიაც შემოიტანეს. ანუ აქამდე მე არ მახსოვს პრეცედენტი, თქვენ თუ გაგახსენდებათ მითხარით, რომ ინიციატორმა კანონ პროექტის ორი ვერსია შემოგვთავაზა. როგორც წესი არის ერთი ვერსია და ალტერნატივას თავაზობს ოპონენტი. მაგრამ ამ შემთხვევაში ქონდა ორი სხვადასხვა ვერსია ავტორებისგან. ეს იყო დასტური, ის რომ თვითონ არ იყვნენ ჩამოყალიბებული. არ ფიქრობთ რომ ასეც ჰქონდათ გათვლილი? თავიდანვე. იცით რომ მე ახლა ამ მსჯელობაში სამწუხაროდ ვერ შემოყვებით, მაგრამ არ ვიცი რა ქონდა გათვლილი ცხრიან. ანუ ის რომ უბრალოდ თქვა თუ ეს კანონი არ მოგეწონებოდათ ამის ალტერნატივა თავადვე შემოეთავაზებინათ ფარას თარგმანი. არ ვიცი ეს წინასწარ ქონდათ გათვლილი თუ არა, მე გამიჭირდება ამაზე საუბარი, მაგრამ თავად ის ფაქტი რომ ცხრიანი ძალიან შეცბა, როდესაც ამას რუსული კანონი სამართლიანად ეწოდა, არა მხოლოდ ჩვენთან ოპოზიციისგან, ეს არ იყო ჩვენი, არც კი მახსოვს ვისგან წამოვიდა პირველად ეს სათაური, ეს იმდენად ბუნებრივად ერქვა ამას სათაური რუსული კანონი, იმიტომ რომ თვითონ მიზანი იყო რუსული. ამ საზოგადოებაში, ჩვენ საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც 30 წელზე მეტია, მუშაობენ ამ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. როდესაც აი მაგალითად წაიწყო საქართველოს ბიუჯეტი, მაგალითად 2013-დან 2023 წლამდე ჩვენი საერთაშორისო დახმარება არის 25 მილიარდზე მეტი, ანუ ბიუჯეტი დგას საერთაშორისო დახმარებაზე. როდესაც ჩვენი ქვეყანა ფეხზე დააყენეს ევროპელმა და ამერიკელმა პარტნიორებმა ფინანსური დახმარებით და როდესაც კონსტიტუციაში წერია, რომ ამერიკელი და ევროპელი პარტნიორები არიან ჩვენი მიზანი, რომ გავხდეთ ევროატლანტიკური სივრცის წევრები. ასეთ მდგომარეობაში, როდესაც მოდის რომელიმე დეპუტატი ან დეპუტატთა ჯგუფი და ამბობს, რომ მე ახლა ამ ადამიანებს, ვინც ამ დაფინანსებით აქამდე რაიმეს აკეთებდა ან გააკეთებს მომავალში, უნდა დავარქვა უცხო ქვეყნის აგენტი, და მოქმედ რომელიც მოქმედებს უცხო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, არ საკუთარი ინტერესებიდან, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ეს იმდენად მიუღებელი იყო, რომ ბუნებრივად დაერქვა ამას რუსული ქსელი, რომ გვახსოვს კარგად, ეს არ არის მოგონილი, ხო? 2012 წელს ეს გააკეთა პუტინმა. თავიდან ეს იყო ესეთივე უწყინარი კანონი, ასე ვიტყოდი, ანუ მარტო ეხებოდა რაღაცა NGO-ს და სამთო მერე შევიდა ცვლილებები, გამცაფრდა ვითარება და გადავიდა რეპრესიებისკენ. ამიტომ ნანახი გზა დავინახეთ აქ და პირდაპირ დავარქვით რუსული კანონი, დავარქვით, რომ ამით დაიწყება რეპრესიები. ძალიან სახიფათო იყოს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ მარტო ჩვენ ხო არ გვითქვია დავასრულოთ და ეს თქვა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორმა, ჩვენმა ამერიკელმა და ევროპელმა პარტნიორმა, რომლებიც ამბობენ, რომ მე მინდა შენს გვერდით ვიყო, მთელი ამ ხნის მანძილზე ვიყავი და მომავალშიც ვიქნები, მათ შორის ფინანსურად, როცა კი დაგჭირდება, მათ შორის თავდაცვის უნარიანობისთვის, მე ფინანსურადაც გეხმარები და კეთილდღეობისთვისაც, მეც გეუბნები, რომ ეს არის რუსული გზა. და აი ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ჩვენ ძალიან
მყარად უგრძნობდი თქვენ თავს ამ ბრძოლაში. Მე ძალიან მყარად უგრძნობდი ამ თავს ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ საზოგადოებაც ჩემგვერდით იდგა და საერთაშორისო პარტნიორები. რაღაც მომენტში, მათ შორის იურიდიულ კომიტეტის განხილვისას, ინიციატორების მხრიდან იყო ასეთი შემოთავაზება. Მე არ ვიცი, რამდენად გულწრფელი იყო ამ ეს არ არის ჩემი განხილვის, ესე ვთქვათ, მსჯელობისაგანი, მათი გულწრფელობის, არა გულწრფელობის საკითხი. შესაძლოა ისინი ცდილობდნენ გაერკვიათ, რომ თქვენ მხარეს რამდენად შესაძლებელი იყო რამე საუბარი, ესეთი დაყოლიებაზე საუბარი. შემოთავაზება იყო ასეთი, რომ მოდით ამოვიღოთ ეს სიტყვა და რამე სხვა გამოვიყენოთ. Აი ეს უკვე ფანდია. ეს უკვე ფანდია. პრინც მაგალითად უნგრეთში როცა მიიღეს მსგავსი კანონი, იქ საერთოდ არ იყო სიტყვა აგენტი ნახსენები. Ანუ არსი იყო ის, რომ ის ადამიანები, ვინც მუშაობენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იღებენ საერთაშორისო დაფინანსებას არამტრულად განწყობილი ქვეყნებიდან. Imat unda darkhmeodat mati am kveqnebis gavlenis mkone pirebi satavre zustad ar maqs mar ungretchi zustad igive situatsia iqo magram subyektebi magram gaukmda anu chvens realobashi kartul realobashi chvens sabchota sirtseshi sabchqo sabchota საზოგადოებაში ჩვენთან სიტყვა აგენტიც კიდევ უფრო ამძაფრებს ამ მიდგომას პრინციპს, მაგრამ ამ სიტყვის ამოღება პრინციპს არ ცვლიდა და ეს იყო ერთგვარი ფანდი, რომელიც გაჟღერდა, მათ შორის პირველ მოსმენაზე თავდაცვის კომიტეტზეც გაჟღერდა და ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა ამას. ეს იდეა გააჟღერა ნინო წილოსანმა და მის წინააღმდეგ ძალიან სერიოზული არგუმენტებით თამარ კორძაიამ გამოვიდა და დადო იქ სასამართლოს გადაწყვეტილება, დასკვნები ვენეციის კომისიის, ანუ ამასთან დაკავშირებით უკვე არსებობს საერთაშორისო დასკვნები და სასამართლოს გადაწყვეტილებები და სიტყვის შეცვლა არაფერს არ შეცვლა. ჩვენთვის მიუღებელი იყო და არის თავად პრინციპი, როდესაც 10-დან 2 მიმართულება იყო პრობლემა. ის რომ ჩვენს მოქალაქეებს უნდა დარქმეოდათ აგენტი და მეორე ის რომ ტრებად იყო აღქმული ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორი. ეს არის პრობლემა ძირითადი ამ მიდგომის. თუმცა ამ განხილვების დროს ქართული ოცნების წარმომადგენლები იშველიებდნენ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ კვლევას, რომელიც 2016 წელს ჩატარებული, ხო? კი, მახსოვს. ლაშატ უკვე. რაღაც იყო საუბარი ამაზე. ერთ-ერთი ავტორი და იქ მართლაც შემდეგ ლაშა საუბრობდა იმაზე, რომ ლაშა მახსნა, როგორც მახსოვს. ერთად რუსეთზე იყო საუბარი. ხო, კვლევას თუ ნახავთ, იქ არის ეს ელემენტი. დათქმა თავიდან, როგორც კი, ანუ კვლევის შინასობრივ ნაწილამდე არის დათქმა, რომ ეს ეხება რუსეთს. არა, ნახეთ, არის რუსეთი არის ერთ-ერთი ელემენტი, ერთ-ერთი მთავარი ელემენტი ამ კვლევის, მაგრამ კვლევაში ასევე წერია, რომ გარკვეული პრობლემები გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ზიანს აყენებს არასამთავრობო ორგანიზაციების იმიჯს საზოგადოებაში. ანუ ეს კვლევა ჩორის ამ გამჭვირვალობის საკითხს აყენებს ასე, რომ ნდობა, რომელიც არასამთავრობოების მიმართ ყველა კვლევით, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომელიც არის დაბალი, ეს შეიძლება მათ შორის ამ გამჭვირვალობის საშუალებით იყოს გამოსწორებული. ანუ კვლევის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პასაჟი ამასაც ეხება, ისე რომ ვთქვათ, ხო? და ზოგადად გამჭვირვალობის საკითხზე ხშირად საუბრობთ ხოლმე, ხო? ანუ ხა მაგალითად მე დღესაც ნახულობდი, ხა დიდი ორგანიზაციების, დიდი არასამთავრობო ორგანიზაციების ვებგვერდებზე შესაძლებელია გარკვეული ფინანსური ანგარიშების ნახვა, ზოგიერთ მათგანს ესეთი დაქირავებული აუდიტის ანგარიშებიც ვებგვერდზე. არა, არ ვამბობ სახელმწიფო აუდიტის მიმართ წარდგენილს. გარე აუდიტის თვითონ რო ქირობს. ყველა აკეთებს ამას, კი. ნუ ყველას არ უდევს უბრალოდ თავის. შესაძლებელი, მაგრამ ყველა ორგანიზაცია ვალდებულია, რომ ეს შეფასება გაკეთდეს. კი ბატონო. Ну, ამის ნახვა იქ შესაძლებელია, ესე რომ ვთქვათ. თუმცა ეს არ არის ყველასთან, ასე ვთქვათ, ანუ სხვა პატარა ორგანიზაციებთან ასე შემდეგ იქ არ ხდება ესეთი პრაქტიკა და ასე შემდეგ ვებგვერდზე რო ის ხო ზოგიერთ შეხოთშორის დიდ ორგანიზაციასაც, რომელიც ყველაზე ცნობილია, იქაც ვერ ვნახე, მეც გამიჭირდა ესე ვთქვათ ვებგვერდზე მათი ფინანსური ანგარიშის ნახვა. ანუ აი ეს ელემენტები, რომელიც რომელზეც ხშირად მიდის ხოლმე საუბარი, რა ტიპის გავლენა შეიძლება ქონდეს არასამთავრობო სექტორს ქვეყნის განვითარებაზე, ქვეყნის პოლიტიკურ პროცესზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აჩენს რაიმე ტიპის გამჭვირვალობის ამოცანას ამ მიმართულებით? მოდით ვიყოთ რეალისტები, ასე ვიტყოდი. მთელი ამ ხნის მანძილზე სამწუხაროდ ქართული ოცნების მხრიდან პრინციპში არც დამალულა ის, თუ რომელი ორგანიზაციის წინააღმდეგ სურდათ მათ ამ კანონ პროექტზე საუბარი, კანონად წევა ან სადაც ხედავ. კი, კი. სამწუხაროდ მათი განცხადებები დასტურდება ის, რასაც ვამბობ, რომ ამ კანონ პროექტს, ამ იდეას არაფერი კავშირი არ ქონდა გამჭვირვალობასთან სინამდვილეში. თუ ჩვენ საუბრობთ გამჭვირვალობაზე, ეს საერთოდ არ არის არ იყო
მიზანი ამ კანონ პროექტის. Tu ჩვენ ხედ გამჭირვების პროექტთან პრობლემა ამ ქვეყანაში არ არსებობს. Ნებისმიერი ფინანსური ანგარიში შეიძლება გამოვითხოვოთ ნებისმიერი ორგანიზაციიდან. Მე თავად წრების მანძილზე მაგალითად მუშაობდი დონორ ორგანიზაციაში და კარგად მახსოვს რა სერიოზულ ანგარიშებს ითხოვენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. Თავად აქაცაც ვაკეთებ და ჩვენი სახელმწიფო რას აკეთებენ დონორები და არასამთავრობო ორგანიზაციები. Და თუ რაიმე აკლია ქართულ ოცნებას ამ თვალსაზრისით შეიძლება შესაბამის სამართლებრივ დოკუმენტებში შევიტანოთ ცვლილება. Ამისთვის ცალკე კანონი და აგენტების სახელი და ასეთი დაპირისპირების გამოწვევა საერთოდ არ იყოს საჭირო. Ნებისმიერი დოკუმენტის გამოწვევა შეიძლება და ნებისმიერ ორგანიზაციას ვალდებულება აქვს საკუთარი პროექტების და დაფინანსების გამოჭირვება უზრუნველყოფილი იყოს. Პრობლემა ის არის, რომ სამწუხაროდ ქართული ოცნების მხრიდან თავდასხმები არასამთავრობო სექტორზე, სამოქალაქო სექტორზე, სხვადასხვა მდიდარი NGO-ების ხმათი გამოგონილი ტერმინია, რომლითაც ცდილობენ, რომ დემონიზება მოახდინონ არასამთავრობო ორგანიზაციების და NGO-ების. Ასახელებენ კიდევაც ამ ორგანიზაციებს. Ეს არის პრობლემა ძირითადი, რასაც ქართული ოცნება აკეთებს წლების მანძილზე. Ანუ წლების მანძილზე ისინი ეცადნენ სხვადასხვა პროპაგანდისტული გზავნილებით, მათ ხელშია ხო ეს ძირითადი მანქანა პროპაგანდისტული, ეცადნენ რომ დისკრედიტაცია მოეხდინათ არასამთავრობო ორგანიზაციებს წლების მანძილზე და ბოლოს როცა კვლევებით და დაკვირვებით ნახეს რომ ეს არ მუშაობს ეს პროპაგანდა და ძალიან ხშირად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები როდესაც ინფორმაციას ქვეყნის შესახებ აგროვებენ არამხოლოდ ოპოზიციას გვეკითხებენ რა ვითარება სხვადასხვა შეხვედრებით ანგარიშებით ამეთ ანგარიშებითაც სარგებლობენ ხელმძღვანელობენ უბრალოდ რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია ახსოვრებს ისინი არ კრიტიკული ვოჩდოგები ანუ აკორდებიან პროცეს ქვეყანაში დემოკრატია როგორ ვითარდება აქ რომ ვერაფერს ვერ გახდა ქართული ოცნება მერე გადაწყვიტა ამ ცხრიანის ხელით, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს მათი პროექტია სინამდვილეში და არც მალავენ ამას. Გადაწყვიტა რომ ეს დააკანონოს და რაღაც კანონ პროექტი შეიმუშავოს, იმიტომ რომ ნანახი აქვს ეს გზა რუსეთში, რუსეთში იმუშავა ამან. Განადგურა არასამთავრობო სექტორი. განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანები. მე ხშირად ვამბობ, რომ კი, ერთ წინადადებას ვიტყვი მხოლოდ. მე ხშირად ვამბობ, რომ და ამ წინადადებას ვიტყვი და მოგისმენთ, რომ ქართული ოცნება უცხოურ თანხებს კი არ ებძვის და უცხოურ ფულს კი არ ებძვის ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბიუჯეტი ხელფასებსაც კი შეიძლება ვერ გავცემდეთ, თუ არ გვექნება საერთაშორისო მხარდაჭერა და წლების მიხედვით მაქვს სპეციალურად ამოწერილი გრანტები და სესხები რამდენია ჩვენს ბიუჯეტში იმისთვის, რომ გადავრჩეთ. Მაგალითად, პანდემიის დროს 20% კი არა 46% იყო დახმარება. სინამდვილეში ისინი ებძვიან იმ სივრცეს, სადაც ისმის განსხვავებული და კრიტიკული აზრი. სამწუხარო, ძალიან სამწუხაროდ ამ ხელისუფლებას ძალიან უჭირს კრიტიკული აზრის მოსმენა. როგორც კი ესმის კრიტიკული აზრი, პირდაპირ გადადის გათავდასხმაზე. ყველა ხელისუფლებას მე არ გამოვყვებდი მარტო. წინა ხელისუფლებასაც ჰქონდა პრობლემები არასამთავრობო სექტორთან, იმიტომ იქ სადაც გავლენა არ აქვს ხელისუფლებას და ზუსტად იცის, რომ ვერ დამოუკიდებელია ეს სივრცე, ყოველთვის ებრძვის იმ მხარეს, გააჩნია მეთოდებს. რუსული მეთოდებით ბრძოლას არავინ არ დაანებებს მათ. მე რამდენიცაც ვიცი, იქაურობის ამბავი, რუსეთის ამბავი ყოველ შემთხვევაში, რასაც შემიძლია, რომ ხელი მიმიწვდება ინფორმაციაზე, იქიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ამ კანონს არ გაუქმებია იქ არასამთავრობო სექტორი. ამ კანონმა გარკვეული შეზღუდვები შექმნა არასამთავრობო სექტორისთვის. მაგრამ რეალურად არასამთავრობო სექტორის გაუქმება 2022 წლის ამ ომის პირობებში გამოიწვია იმ კანონებმა, რომელიც ომთან დაკავშირებით მიიღეს. აი მაგალითად ომის ხმარების საკითხი იყო. არა, 2012-ში როცა მიიღეს ეს კანონი, რომელსაც ეცინებოდათ ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს რუსეთში, იმიტომ რა უნდა ანუ აგენტი უნდა ჩვენთანაც დაიწყო ქილიკი თუ გახსოვთ ამაზე და სოციალურზე იყო სავსები, რომ აი მე აგენტი ვარ და მეც აგენტი მქვია, იმიტომ რომ ჩემი ხელფასით 20%-ით ზოგია აკადემიურ სივრცეში ვართ და კვლევებს აკეთებთან ლექციებს კითხულობთ ასევე საერთაშორისო დაფინანსებით და ყველა აგენტი აღმოჩნდით ამ ჩვენი კანონპროექტის მიხედვით ქილიკი და მე ძალიან მალე ერთმანეთს უთხრეთ რომ არა ამაზე ხუმრობა არ შეიძლება. სოსაც სწორედ ასე ხუმრობდნენ რუსეთშიც, მაგრამ წლიდან წლამდე ამ კანონში შედიოდა ცვლილებები, 2017-ში შევიდა, 2016-ში შევიდა, 2018-ში შევიდა და ამ ცვლილებებით ემატებოდა ობიექტების ანუ იმ სუბიექტების რეესტრი, ვისაც იყო საუბარი და ბოლოს ფიზიკურ პირებზეც ბოლო ცვლილებები განხორციელდა 2022 წლის ივნისში ამ კანონში რუსეთში და ყველანაირი ანუ მარტო ფინანსური დახმარება აღარ იყო ის რა ქვია ეს მოთხოვნა იმისთვის რომ აგენტად ეწოდებინათ ეხლა უკვე იქ ნებისმიერი დახმარება ნებისმიერი მხარდაჭერა მაგალითად აქციაზე შეკრებილებს თქვა
სახელმწიფო დეპარტამენტი რო გამოეხმაროს თქვა რომ ესენი კარგი ხალხი, ესე შეიძლება ჩაუთვალონ მხარდაჭერა. კი, ყველა გამოაცხადა სინოაგენტებმა, ყველა დატოვა სივრცე, კი. კი ბატონო, და მათ ერთადერთი ამ წუთის მონაცემებით რაც ეკრძალებათ ამ ინოაგენტებს, ეს არის სკოლაში სწავლება, უნივერსიტეტებში სწავლება და ბავშვებთან ურთიერთობა. ამ ტიპის აკრძალვები წერია ამ კანონში. Თავარი შემზღუდავი მე როგორც ხვდები იქ რამე ატომაც ადამიანები წავიდნენ ქვეყნიდან, იყო ის რომ მათ არ ქონდათ თავისუფლად ომის შეფასების შესაძლებლობა, მაგრამ ეს ეხლა ომი რო დაიწყოთ, მანამდე წვევრი წავიდა. ამან გამოიწვია პირველ რიგში აი ამ ორგანიზაციების გასვლა, მათ შორის დოჟდის გასვლა თავიდან და შემდეგ კიდე სხვა ორგანიზაციების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მოდი დაუბრუნდეთ შინაარს, ანუ რუსეთმა ჩათვალა, რომ ევროპა და ამერიკა არის ვისი მტრულად მას მიმართ მტრულად განწყობილი. ჩვენს ქვეყანაში ერთად ერთმანეთს ასე უყურებენ მე დიდხანია. ჩვენ ქვეყანას შევხედოთ, ჩვენი ქვეყანა დგას იმაზე, რომ 30 წელს მანძილზე ჩვენ არც ერთი წელი არ ყოფილვართ ჩვენი ევროპული და ამერიკელი პარტნიორების ხარდაჭერის გარეშე. როგორც ფინანსური, ისე ექსპერტული დღესაც პარლამენტში რაიმე კანონპროექტი რო იხილება, რომელიც სხვადასხვა სექტორს ეხება, ჩვენ ამერიკელი პარტნიორები დღესაც გვეხმარებიან, საკომიტეტო მოსვენები იყოს ისე, რომ ექსპერტები მოიწვიონ ფინანსურად დაგვეხმარონ. პარლამენტიც კი ვერ იმუშავებს ამის გარეშე და ჩვენს ქვეყანაში, როდესაც ეგ მე მგონი პრობლემაა ცოტა, მაგრამ შესაძლებელია, არ გვაქვს ამის რესურსი დღეს, მაგრამ გვეხმარებიან. მე პრობლემას ამაში ვერ ხედავ, იმიტომ რომ ისინი გვეხმარებიან, რომ ჩვენ ექსპერტულად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ თუ ვიღებთ კანონპროექტს, ყველა სექტორი იყოს საქმის კურსში. ანუ ჩვენ კონსტიტუციისთან ხშირად ამაზე ვსაუბრობთ, ამაზე პასუხი არ ქონდათ ინიციატორებს. კონსტიტუციის 78 მუხლში წერია, რომ ჩვენი კონსტიტუციური ჩვენი უწყებები უნდა აკეთებდეთ ყველა ფრთელი სახელმწიფო, რომ ევროატლანტიკურ სივრცეში გავწევდნენ და ვიყოთ ევროპის ოჯახის წევრი. 78 მუხლი, ანუ კონსტიტუციით ეს არ გარანტირებული. ვინ ჩაწერა, რატო ჩაწერა ქართულს, ტრაბახობს ჩვენ დროს ჩაიწერა ესო. ხო, მეც ვიტრაბახებდი, რომ ასეთი ჩანაწერი გვაქვს კონსტიტუციაში. და ამ კონსტიტუციის საწინააღმდეგო დღეს ეს ცხრიანი გვთავაზობს, რომ იცით რა არის, ამერიკა და ევროპაც მტრები არიან ამ ქვეყნის. ისინი რუსეთს არც კი ახსენებენ მითა. პირდაპირ ვეკითხებოდი, ევროპა და ამერიკა ჩვენი მტრები არიან ქვეყნის, თუ რუსეთს დავრჩევრჩებით მარტონი ეს ქვეყნები ჩვენ რო არ გვეხმარებოდეს. ორი საკითხი. მე მგონი ეს დაინახა ქართულმა სხვა და მაგედა დაიხია უკვე. ორი საკითხი მინდა კიდე რომ განვიხილოთ და ამიტომ ცოტა ისე რომ წავიდეთ. არასამთავრობო სექტორის ანგარიშვალდებულების საკითხი ერთ-ერთი საინტერესო, ხო? ანუ რატომ კითხულობ ამას? მაგალითად, დღეს ნახულობდი და ერთ-ერთი ორგანიზაციას საანგარიშო პერიოდში აქვს მე თქვენი და ფინანსებაც ნახე, თქვა სამმებში აქვს აუდიტის სამსახურში, რაც დევს პოლიტიკური პარტიების ესე თქვა და 4 საპარლამენტო პარტია ნახე, მაგალითად ლელო თქვენ მათ შორის სტრატეგია აღმაშენებელი, ნუ არ შემიდარებია ხო თქვა ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ბიუჯეტთან მათი ბიუჯეტი. მაგრამ აი ამ და ის რა ქვია მაგას გირჩი და კიდე რომელიღაცა ნახე არ მახსოვს. თქვენ უკვე გახსენეთ. ამ თქვენ 4 პარტიაზე მეტი წლიური დაფინანსება აქვს ერთ ორგანიზაციას, რომელშიც არის 2000 ადამიანი დასაქმებული. პროექტებს რა სახორცირებით ნახეთ? კი, კი, ნახე, ეს პროექტებიც ნახე, რა თქმა უნდა. ანუ თემა რა არის? ფული, რომელსაც ისინი ფლობენ ქართულ რეალობაში, არ შეიძლება ამ ფულს არ ქონდეს რაღაც გარკვეული პოლიტიკური წონა, არ ქონდეს გავლენა საზოგადოებრივ ცხოვრებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ თუ ხართ რეალურად ანგარიშვალდებული ქართული საზოგადოების მიმართ, ეს ორგანიზაციები არ არიან ანგარიშვალდებული ქართული საზოგადოების მიმართ. ანუ ისინი რეალურად დღევანდელი მოცემულობით, ისინი ანგარიშვალდებულები არიან, ესე ვთქვათ, ანუ თელი ეს გაწერილი დოკუმენტაცია, რომელიც თქვენ წეღან ახსენეთ, დონორთან მიმართებაში, რომ დონორი ითხოვს მისგან. ქართული კანონმდებლობა მათ თხოვს ხოლმე ფინანსურ ანგარიშგებას, ანუ საქმიანობის ანგარიშგებას ის არ ითხოვს ქართული კანონმდებლობა. ანუ თქვენ იცით, მე თან ამ კანონმდებლობის მოთხოვნებზე არ ვსაუბრობ, ანუ კანონი რაღაცას რომ მოგთხოვს, იქ შეიძლება ეს ფამის ფორმალურად შესრულება, რაღაცების გადაწერა და ამისგან წარდგენა. ანუ საზოგადოებასთან ამ ორგანიზაციებს აქვთ ის შესაბამისი ურთიერთობა, რომლითაც საზოგადოებას შეიძლება მათ მიმართ მაღალი ნდობა გაუჩნდეს. მოდი პირდაპირ ველაპარაკოთ, ხო, აი მაგალითად ევროკავშირის პროექტები, ხო? ევროკავშირი ამბობს, რომ ან მეც ნახე ანგარიშები 2014 წლიდან 2020 წლის ჩათვლით, მაგალითად 820 მილიონი აქვს დახარჯული ორ მხრივ პროექტებზე საქართველოში სხვადასხვა პროგრამებზე. აქედან 55% არის ეკონომიკურ პროგრამებზე. ანუ
ჩვენი პარტნიორები ამ ქვეყანაში თუ რაიმე პროგრამები და პროექტები ხორციელდება, ხორციელდება ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, თლიანად საქართველოსთან ხა, ასე ვთქვათ, არ არის. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენი დონორებიც, მათ შორის და მე მიმუშავე დონორ ორგანიზაციაში, სწავლობენ რა ჭირდება ამ ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე სთავაზობენ ჩვენს ქვეყანას დახმარებას. ეს იქნება სახელმწიფო პროგრამები, თუ ეს იქნება რაღაც არასამთავრობო პროგრამები, რომლებიც ყველა სექტორზე გადის. Ის იქნება ქალები, ძალადობის მსხვერპლი ქალები, ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ პრევენცია იქნება ეს, სხვადასხვა ეკონომიკური პროექტები, სტარტაპები მაგალითად, მაგალითად ცეჰეპატატის პროგრამა, რომელიც სახელმწიფო დააფინანსა, აგრეთვე მაგალითად მეტადონის პროგრამა, ან წარმოიდგინეთ, ჩვენ თუ გავაკეთებთ, ისე გადავდგამთ ისეთ ნაბიჯებს, რომ ჩვენს პარტნიორებს ვეტყვით, რომ თქვენი ფული იცით რა უცხოური გავლენაა და ის არ არის, რასაც ჯაზ ჩვენ ქვეყანას ჭირდება, ვინ არის დაზღვეული მისგან, რომ თქვენს თუ არ გჭირდებათ, აღარ ვიქნებით, როგორც მოხდა მაგალითად რუსეთში, და რა უნდა გავაკეთოთ, თუმცა ჯანდაცვის მილიონები იხარჯება და ჯანდაცვის პროგრამაში, მისთვის ჩვენი მოქალაქები ჯანმრთელად იყვნენ. მეტადონის პროგრამას იმიტომ ამბობ, რომ ეს ერთ-ერთი პროგრამაა, რაც მხარდაჭერილია მართლა დიდი თანხებით. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი იყო, ვინაა ისიც რა, ხო, შესაძლებელია ვინმე მითხოს, რომ ის რა ეს ამ კანონში არ წერია. ასე იყო 2012 წელს, ასევე პუტინის კანონში. დროთა განმავლობაში წლებიდან წლამდე იზრდებოდა სივრცე და შესაძლებლობები ამ კანონის და უკვე ფიზიკურ პირებზეც გადავიდეთ. 2012 წელს ხო ვამბობთ, ეცინებოდა ჩვენს მეგობრებს რუსეთში ამ კანონმა რა უნდა დაგვაკლოს, აგენტები ქვია. ამ კანონით, რომელიც ახლა შემოიტანეს და შემოქმნეს ამ კანონ პროექტით, აგენტები ვიქნებოდით 9000-ზე მეტი საქართველოში, ანუ ადამიანებს უჩენდნენ განცდას, რომ თქვენ თქვენი ქვეყნის ინტერესები, ანუ მე რაც ვიმუშავია მაგალითად დონორ ორგანიზაციაში ან არასამთავრობო ორგანიზაციაში, ჩემი ქვეყნის ინტერესებიდან კი არა, თურმე თავს მომახვეს და სხვა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მუშაობდი. ეს არის იმდენად დიდი დამღა ჩვენთვის და იმდენად დიდი გახლეჩვა საზოგადოების, რომ ანუ ამ კანონ პროექტს ჰქონდა არამხოლოდ ერთი მიმართულება, რომ რაღაც აგენტების რეესტრი შედგებოდა, ხლეჩდა მთლიანად საზოგადოებას და ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, ჩვენს მეგობრებს. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი საფრთხე, ეს იყო ჩვენს მეგობრებს, ვინც ფეხზე დააყენა ეს ქვეყანა, ვეუბნებოდა თქვენ მტრები ხართ, თქვენ ინტერესი ჩემ ინტერეს არ ემთხვევა, როცა ერთი ინტერესი გვაქვს. ბოლოს რომ მითხრათ, ეხლა რა, ამის შემდეგ რა ხდება? ხო, ანუ გეგმები მათ შორის ოპოზიციის, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ნაწილი საუბრობს ვადამდელ არჩევნების აუცილებლობაზე. მე მგონი, რომ ეს არის დამაზიანებელი საერთოდ ქვეყნის ინტერესებისთვის. ეხლა ლაპარაკი და საერთოდ არ წარმოვიდგენია, ეხლა რატომ დავილაპარაკოთ ვადამდელ არჩევნებზე. ეხლა ქვეყანა დგას ევრო რეკომენდაციების შესრულების გზაზე. ძალიან რთულია ეს გზა და ვფიქრობ, რომ ეს ერთი კვირა, მიუხედავად იმისა, რომ ასეთი მძიმე ბრძოლა იყო და დასრულდა ნორმალური შედეგით, რომელიც საზოგადოებას უნდა და ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ იმის ნაცვლად, რომ 12 პუნქტზე გვემუშავა, მთელი ენერგია იყო მიმართული, რომ არ მივიღოთ რუსული საშინელება. Ну, შეიძლება სხვა სხვანაირად დარქვას, ჩემთვის ეს ასე იყო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიჭირს ერთმანეთთან საუბარი, ამ დაპირისპირების და შეურაცხყოფების მერე ძალიან რთული ერთმანეთს თვალებს შევხედოთ და ერთმაგიდასთან დავსხდეთ. მაგრამ ეს არის ქართული რეალობა და ქართული პოლიტიკა, რომელიც ჩემი აზრით არ უნდა იყოს ემოციებზე და გულზე მჯიხზე და უნდა იყოს რაციონალურ გათვლებზე. ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ის ადამიანები, ვინც ქუჩაში იდგნენ, სრულიად უკონტროლოდ რომელიმე პოლიტიკური პარტიიდან, ამიტომ მიიღო ქართულმა უცნებამ ეს გადაწყვეტილება, რომ დაინახეს, რომ პარტიული პარტიების განკონტროლებული არავინ არ იყო ქუჩაში, იყოს გულწრფელი პროტესტი, რომ მოგვისმინეთ, ჩვენ გვინდა ევროპაში. ეს ადამიანები არამხოლოდ ამ კანონის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და ეს გამოჩნდა, ხო, როგორც კი კანონი უკან წაიღეს, ეს ადამიანები წავიდნენ სახლში, მაგრამ სახლში ზიან ფიზიკურად სინამდვილეში აკურდებიან პროცესს და დამოკლეს მახვილია დღეს ქართული უცნობის თავზე. თუ შეცვლით კურს, ჩვენ ისევ გამოვალთ. მე ეს წავიკითხე მათ აქციებში და მათი აქცია იყო ასევე ევროპისკენ სწრაფად და ეს იყო გაკვეთილი არამხოლოდ ქართული ოცნებისთვის, გზავნელი ჩვენთვის ოპოზიციის, რომ გადალახეთ თქვენი ეს ემოციები და ასე შემდეგ ქართული პოლიტიკური რეალობა სულ შეხედეთ თვალებში. ეს არის დაბალი პოლიტიკური კულტურა, ძალიან გვიჭირს ერთმანეთთან საუბარი, პოლარიზაცია და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, მე იბრძანებთ, ასე გვითხრეს ამ ადამიანებმა, ვინც ქუჩაში იყო და არამხოლოდ ქუჩაში, ზოგადად დასხედით ერთად და იმუშავეთ 12 რეკომენდაციას. ამას გვეუბნება ჩვენი საზოგადოება, ამას გვეუბნება საერთაშორისო პარტნიორები, ამას ვამბობთ ჩვენ ოპოზიციის, მე მგონი უკვე აბსოლუტური უმრავლესობა. შეკითხვა იყო ხშირად, ჯერ ხელისუფლება შეიცვალოს, იმიტომ რომ ვერ მიიღო სტატუსი და მერე სტატუსი. მე ყოველთვის ვამბობდი და ბევრი კრიტიკაც მიმიღია. სტატუსი, 12 პუნქტი და მე ვილაპარაკოთ ხელისუფლების შეცვლაზე. და ეხლაც ამაზე ვარ და უკვე არ მომისმენია არცეთი პოლიტიკური მოთამაშისგან უკვე, რომ იცით რა, ეხლა შევცვალოთ მოთხოვნები და ყველა საუბრობს 12 პუნქტზე. მივედით იმ წერტილამდე, სადაც 12 პუნქტის შესაბამისი ნომერ პირველი პრიორიტეტი. და მოდით დავასრულოთ დღევანდელი საუბარი.
Tu vadam de li arcione biararis, tu mi vdi vartorio te sozda otxivat arept arcione, și tu le brăgati se rogot suat arept. Da. Îți pinda pe kithot. Patara partie bis bedi mai interese, si mitoro, mama o alt sals cox. Proporțiile arcione bi hud procente ani bari. Romelis tit cos ar șeit suleba ați, cu ei mitoro chiaris. Și motanele erti mosmenit, sa constituție sule bebi, ma gram tit cos arcians misi me ore mosmenit ca în hiu. Ok, or punctuit. Pirueli, si vadam de li arcione bis cansa sos politicuri procese ara vinarecis, mi voltoro ori te soțlam de escacine roguri. Romeli, ozdautxlamsi a rigiti arcione, rigare ce arcione bis muit ansora politicuri procese, amas arcione bis rogor muit ceva, heli supleba opoziția, dar rogor ikne politicuri procese. Ma gram, unda vihot arcione bis tuism zat, da, cava că tot oila peri, rom tormeti puncte 6 rusta, cu egana mi-aș europei status. E statusi gansas hoș, ce-i smumavas, ce-i narod dau ce-i truset tam marto. Racheheva sa arcem not barriers. Iți trebuie să mă întreb mi-e bulia, este eus magitase, dar mi-e argam ovrit, sau roragat moment, ce-i ce-i șef zlot, i-se davu brundet, am sa constituție, ce-i pasa vila paragot barrieri statsevaze, rad su picro pro are garantie, iar terti, bravo partiul i parlamentis mi-e bulia, este samo mavo. Tu ar mohteba magalit barrieri statsevaze, ce-i ce mi vigot isro patara partii boucios ragaz dit partii ebtan isev ragaze koalicii an gaertianeba amas upro gvaçvenebs tslis bolos da momoval tslis dasatsqesi 2024 tsas archemzeb saubrot archemzebs moakhloebastan ertat partiebi ratkmaunda ertmanetis faseulobebs ghirebulebebs ideebs politikur khetvas gauziareben da gamochteba win wistan sheileba gaertians magram 5%-iani barieri ratkmaunda nishnavs ro partiebs mouzavt ertmanetan tanamshrovloba dges ar arsebobs politikur velse partia romelis 5%-s gadalakhavs Martuali partidista, polza didi opusuri partidist, garda da. Chuan mi-u divart, mem goni kit, că nu am cuvânt să arce de vor partiduli parlamente, an constituțiuri umbrele suba. Cuinda braval partiduli parlamente, ta e sari sați, dar e mistrum coalițiuri taurobit, mi vihot șeut solat politicuri cultura, dar sota ce ința uitet. Politicuri cultura, ți-a lăsat. Madlobaro, e hot. Vișlis hals. Madlobat cu ea. Și dobi în rame schisuri. Armate bebs, mechi, meorest umartan, ertat, șemogir tebit, am de dimineața și gura maciarașului, umbrele sobis, ceuri sa zuga de modroba, halchis, talis, ertertii, lideri, cum am eu robloc și. Care vreau să te văd, e ori. Sagom și dobis? Da, om și dobis. Mă globa rohat, ce ni stumari? Ai es telies peripetia, telies ambavi, om, elit țină cu iras ca era cu ecana. Uite, se tkit hosta ghisopt. Rato i hosta giro. Ragața daci care bulă tam canonis mireba. Romămăți a bolă geam și gamoițuia s-a zugat de obsah tres, tres, sucă că martoi gundi, ați hadep, sunt rolle sobat, cu ințați hadep tro, ragața vermoherta s-a zugat de obom de mitana, im sat cameli s-a set cu atromelit, hoganzera hulit, hitco sam canonitita, achedan gaun dinare s-a zugat de obșev de șețnomași, Imușava se tocă tam propaganda, am tu aseșem de gam canonistii na obdeg, sahel de begma, da aseșem de gda, sa zuga doi bis gan scobat, ce sa ba misi, cu am coala pris. Romar copil, cu e sici care de ger, sa zuga doi bis tam umhtari, cu gan hilu, bicneves coala peria, ari de buli copil, cu da canonist gwe knego. Oge sa mebit, pe ori, și ori, mi-o sa mebit, sa zuga doi bis, am kithuis pasuham de minda dreondeli pact irați buhta în parlamentis sa sa hristin în euro ca și list rușis ceamoxnas ulis mob de șeurat cu fața cum am da minda o dau pixiro pacti romesaris dau șevele colat mi uhebelim tomrom nu droșis tkueni citron ce înșe uitane cule vă scoate șoris ca am de gluba și rom garde erunul droșis sa scva droșe ziarico aranairi sancția și Euroscopastan, dacă au și rebidam, tu ce înșe uitare într-o Eurocaușilistă, a se vezi scoase arte și Euroscopastan Institut Ebis, romelzeți mie tribulie sa cartulă și Euroscopa, simbolul Ebis, a se vezi arit așa de administrațiului țesit, da, am odrăulat, mi-a dat rog, atât cum am dat sagerul, tkva, da, o pixiră, ce ani, macioris, halfizalis, poziția romesaris, da, sa gmovi, pact, timp, rom, ac materialul, iuti și Euroscopaze, hoara, reporul, sau bari, are, si mazerom, poate ghiu Europului, hirebule, bebi, romlisca, na, ce în este roșia, amas, gamohata. Tumca am odrăulat, și sunt dait cu subiectul robistuis, rom, ramdenimet, ghistinat, mohta, eurocaușiris, irebule, bebișe, urat, copar, odesat, erthelși, eurocaușiris, roșia, ghicida, usta, beore, helși, molotovis, cocktail, da, kwebi, da, tumca, ahorțiele, este ce urat, copar, europul, irebule, bis. Ehara, ce e, văd, când kitwas, dauți, că picina, zalien, moklet, geogram, ce e, în halhi, zalem, gerkide, tek, embeși, dau anuset,
რომ გვინდოდა საზოგადოების ინფორმირებულობა. Ანუ კანონ პროექტს დავაინიცირებდით, რომლის საბოლოო პროდუქტი უნდა ყოფილიყო ინფორმირებული მოქალაქე, ინფორმირებული საზოგადოება. Ჩვენ მას შემდგომაც გამოვედით ქართული ოცნებიდან და საზოგადოებას ვაწვდიდით ინფორმაცია, სწორ ინფორმაციას, ამას შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ მანიპულაცია ადვილი, ადვილია იმ მოქალაქეებზე და იმ საზოგადოებაზე, რომელიც არ არის ინფორმირებული ან არასწორად არის ინფორმირებული. Ხო, ბუნებრივია, რომ მე თქვენზე ინფორმაცია არ მაქვს, ან ნაკლები მაქვს. Შეიძლება ადვილად დავექვემდებარო, რომ ერთი მხრიდან წამოსულ ნეგატიურ ინფორმაციას. Ამიტომ ჩვენ თქვით, რომ რა თქმა უნდა, საზოგადოებას აქვს ინფორმაციის მიღების უფლება, მათ შორის განსაკუთრებით დღევანდელ მსოფლიოში, როდესაც გამოწვევები ცავსია, ხო, ეს პროცესები და იცით, რომ საქართველო ისეთ გეოგრაფიულ მდებარეობაშია, რომ მუდმივად არის ინტერესების გადაკვეთა დიდი სახელმწიფოების. Ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ მოვიძიეთ კანონმდებლობები, მათ შორის შეერთებული შტატების კანონმდებლობა, ავსტრალიის, ისრაელის, ბევრი კანონმდებლობა, მაგრამ მაინც ვთქვით, რომ შეერთებული შტატების კანონმდებლობა ყოფილიყო საბაზისო, თუმცა ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ ის იყო საკმაოდ მკაცრი. Როგორც ფართო მასშტაბით ვრცელდებოდა ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, პირზე, ფიზიკურზე, იურიდიულზე და ასე შემდგომ, ასევე სანქციების თვალსაზრისით. Ამიტომ ჩვენ პრაქტიკულად ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი შევიმუშავეთ და თავი რომ არ შევაწყინო, ხა საზოგადოებას ძალიან მოკლედ შევხსენებ, რომ არანაირ ფიზიკურ პირზე არ ვრცელდებოდან ჩვენი კანონ პროექტით, ანუ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ასე დაერქვა კანონ პროექტს, რომელიც მიზნად ისახავდა მხოლოდ და მხოლოდ არა ყველა იურიდიული პირის, მათ შორის მხოლოდ და მხოლოდ აიპების, არასამეწარმო იურიდიული პირების რეგისტრაციას რეესტრში, რომლებიც ფინანსდებოდნენ უცხოური ძალის მხრიდან. Და სამი კრიტერიუმი იყო მხოლოდ ამ კანონ პროექტის მიხედვით, საიდან ფინანსები, რამდენით დასაქმიანობ, დარეგისტრირდები და შემდგომ გააგრძელებს საქმიანობა. აქ თავდებოდა მიზანი ამ კანონ პროექტის. Ანუ ეს კანონ პროექტი, რომ დავასრულოთ, იძლეოდა იმის საშუალებას, რომ მოქალაქეს ჰქონდა შესაძლებლობა და საშუალება, რომ ე მოეძებნა, საიდან ფინანსდებოდა ესა თუ ის არასამთავრობო. კი ბატონო, ბატონო გურამ, ეს მესმის, მაგრამ თვითონ პროცესი, რომელიც წარიმართა კანონის მიღებასთან დაკავშირებით, თქვენ დეკემბერში კი დააინიცირეთ, მაგრამ შემდეგ არ მომხდარა მაგალითად ამის არც პრეზენტირება, არც განხილვა, ასე ვთქვათ, საჯარო რაღაც შეხვედრები, რაც ასე შემდეგ, ანუ დეკემბერში განცხადებული პროცესიდან აი სადღაც ორი კვირის წინ პირველად ჩვენ ვიხილეთ დოკუმენტი კანონთან დაკავშირებით, რა ეწერა კანონში ამის შესახებ, პირველად გავიგეთ ორი კვირის წინ, როდესაც მოხდა დარეგისტრირება პარლამენტში კანონ პროექტის, ხო? Და ეგრევე დაიწყო ხმაური ამ ყველაფერზე. Ანუ შესაბამისად ამოცანა, რომელიც ახლა თქვით, რომ ხალხს ინფორმაცია ქონოდათ, გამოვიდა, რომ ინფორმაცია ვერ მიაწოდეთ იმის შესახებ, რის შესახებ უნდა ქონოდათ ინფორმაცია. გიორგი, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ არაერთხელ ვთქვით, მათ შორის ხათაშორის სანამ საკომიტეტო მოსმენა დაიწყებოდა, რომ ამ კანონ პროექტმა თავის საქმე პრაქტიკულად უკვე გააკეთა. მე ჯერ გაქცევთ პასუხს, რა თქმა უნდა, იმ კითხვაზე, რომ თქვენი კითხვა იყო, რომ რატომ ესე დაჩქარებულად, მე გეტყვით, რომ არანაირი დაჩქარებული წესით ეს არ მომხდარა ამის განხილვა. Როგორც კი დავაინიცირეთ, ჩვენ მანამდეც ჰქონდა აი ეს სამი პრინციპი, ერთ წუთში ჩამოვაყალიბე, ხო, თქვენთან ამას ვამბობდი, კანონ პროექტში მეტი არაფერი არ ეწერა. თქვენ როგორ გონიათ, რატო მოხდა ამ კანონ პროექტის დაინიციებისთანავე, ნახეთ, რას ვამბობ, დაინიციებისთანავე მოხდა სტიგმატიზაცია იმის ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარედან, რომ არცერთ შემთხვევაში არ და მიღებაზე კი არ იყო საუბარი, არცერთ შემთხვევაში არ დაუშვათ ამ კანონ პროექტის განხილვა. Ანუ ფიქრის უფლებაც კი აგვიგრძალეს პარლამენტის წევრებს დაინიცირებიდან. თქვენ საუბრობთ, რატო არ მოახდინეთ საზოგადოებაში თქვათ ინფორმაციის გავრცელება და ასე შემდგომ და რო კიდევ ერთხელ ვამბობ, დაინიცირებისთანავე ჯერ კანონ პროექტი არც კი იყო გაცნობილი მათთვის, თვითონ იდეაზე მოახდინეს სტიგმატიზაცია, დაარქვეს რუსული კანონი და თქვეს, რომ ამის განხილვაც არ შეიძლება. რატომ ეს ხო შემთხვევით არ იყო? ეხა ხო გამოჩნდა, აი ეხლა უკვე მას შემდგომ, რაც ჩავარდა ეს კანონ პროექტი, გამოჩნდა ამის მერეც არ შედიან შინაარში. როდესაც ჩვენ შევდივართ, მათ შორის უსმენთ ხო გადაცემებს რადიოში, ერთხელ მოუსმინე ახალგაზრდა კაცის სვავს კითხვას, რომ იქნებ მითხრათ, არ ვიცი, მეორე მხარე რომელი იყო, რადიკალური ოპოზიციის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რითი განსხვავდება, რატოა ეს რუსულიო და რა წერი ამერიკულშიო და საერთოდ ამას აცდა და თქვა, რომ ამას რა მნიშვნელობა აქვსო? ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია 78 მუხლი, რომ ევროინტეგრაციის გზას დავდივართ. Ანუ არაფერ შუაში არ იყო საერთოდ. Ანუ მე რას ვამბობ, იცით გიორგი, რომ
ჩვენ როგორც არ უნდა დაგვეწყო, რა თქმა უნდა, კი, შეიძლებოდა ასე ვთქვათ, ეხლა თქმა რომ მეტი გასვლები მოხდარიყო, მაგრამ ეხლა რომ უკვირდებით, უბრალოდ ამას თქვენ ამბობთ, რომ ასე რა ვთქვათ, აი ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების ლიდერები გამოვიდნენ და თქვეს, რომ აი ჩვენ ვერ მოახერხეთ სწორი კომუნიკაცია საზოგადოებასთან, კარგად ვერა უხსენით და პირიქით მეორე მხარემ მოახდინა სტიგმატიზაცია, როგორც ამბობთ, კანონის და უფრო კარგად მიიტანა ეს საზოგადოებამ და გამოიყვანა ქუჩაში ამდენი ადამიანი, რომელმაც გააპროტესტა კანონის მიღება და შედეგი გვაქვს ის, რომ კანონ პროექტი ჩავარდა, ხო, მეორე მოსმენაზე, ხო? ანუ ამას მე კი არ ვამბობ, რომ რატომ ვერა უხსენით, თქო, ამას ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ვერ აი ეს ეგი შეცდომა დაუშვეს იმაში, რომ კარგად ვერა უხსნეს საზოგადოებას, რას აკეთებს. აი ეს რომ ვერა უხსნეს საზოგადოებას, ამას ამბობენ, ამას უხსნის ზუსტად, რომ ეს იყო ეხლა რაც დრო გადის, უფრო ხვდებით, რომ ეს პრაქტიკულად იყო წინასწარ განზრახულად შექმნილი ესეთი ასე თქვა სტიგმატიზაცია, რომ ნიშნულობა არ ქონდა შინაარს. პირდაპირ ეხაც ხო ამბობენ, არა? ეხა ის ანუ წამოვიდოდი თქვენთან, უსმენდი საგარეო საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელი ევროკავშირის, პირდაპირ ამბობს, როდესაც ჟურნალისტი ეკითხება, რომ იგივე კანონია ევროპარლამენტში დაინიცირებული, უფრო მკაცრი, ხო? იქ საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენთან ეს სხვანაირად იმოქმედებს და ევროპარლამენტში სხვანაირად იმოქმედებს. იცით, რომ კანადაშიც ახლა ზუსტად ანალოგიური კანონ პროექტზე მიდის საუბარი, მაგრამ ნახეთ, სანამ ამ საკითხზე გადავარ, გავაგრძელებ თქვენ კითხვას, რომ კიდევ ერთხელ წმუნდებით იმაში, რომ ამ კანონ პროექტის დაინიცირებისთანავე მოხდა სტიგმატიზაცია და არც შესულა არავინ. ერთი წინადადებას ვითხოვდით საკომიტეტო მოსმენაზე, მანამდე ისეთ მოსმენებზე, ერთი წინადადება ან თქვენთვის როგორ ჟურნალისტისთვის, ვინმე თუ თქვა, რომ აი რომელი იყო ამ კანონპროექტიდან არასწორი ან ანტიდემოკრატიული. ამას ვერ ამბობენ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება იყოს გამჭვირვალობა ანტიდემოკრატიული. ნახეთ როგორ რაღაცა, ну, ერთი პრეტენზია რაც არსებობს მათი მხრიდან, ეს არის აგენტის სიტყვა, აგენტის გამოყენება კანონში და რეესტრის და შექმნა, ასე ვთქვათ, უცხოური გავლენის აგენტების რეესტრის შექმნა, რომელშიც მოუწევს დარეგისტრირება იურიდიულ პირებს, ხო? თქვენი კანონით არა ფარათი, ფარაში კერძო პირებსაც მოუწევს რეგისტრაცია. ვთქვათ, ეს არის აგენტთან დაკავშირებული საკითხი. მეორე არის კლიანობაში იდეა იმისა, რომ რეესტრი უნდა გავაკეთოთ, რომელშიც მოუწევთ დარეგისტრირება ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციებს და ასეთი ბევრია. და ამითი მათი პრეტენზია ის არის, რომ ამითი ჩვენს პარტნიორებს უგზავნით მესიჯს, რომ ისინი ჩვენთვის საფრთხეს წარმოადგენენ. ხო, ანუ ნახეთ გიორგი, მოდით აქვე განმარტოთ რა, საზოგადოება კიდევ ერთხელ არ შევიდეს შეხვედრაში. კი ბატონო. ჩვენ რუსაც საუბრობთ იმაზე, რომ სუვერენული ქვეყანა გვინდა ვიყოთ. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ევროკავშირში გვინდა და ნამდვილად გვინდა ევროინტეგრაცია, ეს ყველაფერი რატო გვინდა? იმიტომ გვინდა, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, როგორც დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყანა, ხო ესეა? თუ ჩვენ ახლა ეს ღირსება, რაც გაგვაჩინია, დავკარგეთ, თუ ჩვენ პრაქტიკულად მიგვიყვანეს იქამდე, რომ მათი განცხადებები ჩვენ თითქმის მონის სტატუსამდე მივედით, ამ შემთხვევაში უნებრივია, რომ ევროკავშირი კი არა არც ერთი გაერთიანება არ იქნება ესეთი, რომელიც შეიძლება მიიღება. არავის არ უნდა არც უღირსი და არც სუვერენიტეტ შელახული სახელმწიფოს მიღება. ახლა რატო საუბრობ ამაზე? აი თქვენ თქვით, რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის სააგენტო ან რომელიმე სხვა ძალა დარეგისტრირდებოდა აქ, ჯერ უცხოური ძალა არ რეგისტრირდება, უცხოური ძალის მიერ დაფინანსებული რეგისტრირდება. მაგრამ ახლა ნახოთ იგივე ფარაში, რაც მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ იქ მოვიყვანეთ მარტივი არგუმენტები, როდესაც კომიტეტზე ვიყავი, პირდაპირ თქვი, ამ მონაწერი ამოვიღე, აქაც ამოღებული მაქვს ფარას, სადაც არის გერმანიის ეკონომიკის სამინისტრო დარეგისტრირებული, სადაც არის საფრანგეთის სააგენტო დარეგისტრირებული, ნატოს წევრი ქვეყნები ბევრი დარეგისტრირებული და მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ გიული ალასანიას, მიხეილ სააკაშვილის ეს ცნობილი კონტრაქტი მილიონიანი არის დარეგისტრირებული. ახლა შეერთებული შტატები, აი თქვენი კითხვიდან გამომდინარე, ტრულ სახელმწიფოებად და ტრულ ძალებად მიიჩნევენ სააკაშვილს, გერმანიის ეკონომიკის სამინისტროს, საფრანგეთის სააგენტოს და ასე შემდგომ ძალიან ბევრ ნატოს წევრ ქვეყანას. ანუ ის არგუმენტი, რომ ჩვენ აი ამ კანონით რაღაცნაირად იმ უცხო ძალებს ტრულ ძალებად მოიხსენებით, გაქარწყლდა. შეგიძლიათ ერთი ელემენტი ამიხსნათ? თქვენ კანონთან მიმართებაში, თქვენი კანონი ასე ვთქვათ, ხო, გრანტის მიმღება არასამთავრობო ორგანიზაციებსაც ავალდებულებდა დარეგისტრირებას 20%-ზე მეტია. კი ბატონო. მაგრამ ამერიკული კანონით უმასმე სწორად ვკითხულობ, გრანტის მიმღება არასამთავრობო ორგანიზაციას არ დაავალდებულებს თუ მას სიტყვა სიტყვით გადმოვიტანთ იქიდან.
აგიხსნით ახლა გიორგი ნახეთ ორივე კანონი მოგს აქ წამოგებ. Სხვათა შორის ბატონმა კახა გოგოლაშვილმა ბოლოს აღიარა რომ კი ეს კანონი ამერიკულ კანონზეა საუბარი ერთ-ერთში რომ გადმოიტანეთ კი ერთ-ერთშია გადმოტანილიო ნუ პრეზიდენტის უფლებამოსილებაზე იყო საუბარი ეს აუხსენით რატო ვერ გადმოვიდა იმიტომ რომ ჩვენ საპარლამენტო ქვეყანა ვართ იქ იმედენად კაცრად არის ეს რეგულაციები რომ აბსოლუტურად ყველა პირს ეხება თუ კი ვინმე შეიძლება შემხებლობა კონდეს უცხო ქვეყნის წარმომადგენელთან მიუხედავად იმისა ფინანსდება ეს თუ არ ფინანსდება მაგრამ ჩვენ ამიტომაც ავირჩიეთ ეს ლიბერალური კანონპროექტი რომელიც სხვა შორის პირველი მოსმენით ეგ გავიტანეთ მაგას ეყარა კენჭი ამერიკული კანონი მხოლოდ საკომიტეტო მოსმენაზე გავიდა იმიტომ რომ ჩვენ ვამბობდით რომ ჩვენთვის მისაღებია ეს ქართული ვარიანტი იმიტომ არის მნიშვნელოვანი ფინანსური გამჭვირვალობა და სანქციებიც არ არის ისეთი მკაცრი და ფიზიკურ პირებს ეს არ ეხება და ასე შემდგომ ამერიკული კანონის მიხედვით კიდევ ერთხელ ვამბობ რაც არის ეგრეთ წოდებული ფარა, ძალიან ბევრი ფიზიკური თუ იურიდიული პირი მოხდებოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ის არგუმენტაცია, რაც თქვენ თქვით, რასაც ამბობდნენ, რომ თქვენ რატომ გინდათ, რომ ჩვენი პარტნიორები მოიხსენიოთ აქ მტრულ ძალად, ეს გაქარწყდა, როგორც კი ამოუღეთ ფარას რეესტრი და სადაც ბევრი ნატოს წევრი ქვეყნის სააგენტო. აი მანდ მივდიოდი ახლა ჩემს კითხვაში ზუსტად, რომ როდესაც ამერიკულ კანონზე ვლაპარაკობთ, იქ არის ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც განასხვავებს მას თქვენი კანონისგან. ესე რომ ვთქვათ, ეს პრინციპული ელემენტია ჩემი აზრით. ეს არის ის, რომ ამერიკულ კანონში პირდაპირ წერია, რომ ის სუბიექტი, ფიზიკური იქნება ის თუ იურიდიული პირი იქნება, არის დარეგისტრირდება, უფრო სწორად, იქნება ცნობილი უცხოური გავლენის აგენტად. ვინც ამ ფულადი სახსრების მიღების შედეგად ატარებს დამფინანსებლის ინტერესს. ანუ ინტერესის ელემენტი არის აუცილებელი ამ ყველაფერში. იმისი ინტერესი, ამ უცხო ძალის ინტერესი უნდა ფიქსირდებოდეს. და ის ასე უნდა ამ შემთხვევაში ხდება იმ გენერალ პროკურორის მიერ მისი ამ სტატუსის მინიჭება. არამხოლოდ, მაშინ გავაგრძელოთ, შემინა წავიკითხო აქ უბრალოდ არიცი ამდენი თითოა საშუალებას ეს ეთერი. არა მხოლოდ ამ შემთხვევაში პირდაპირ წერია იქ ზეპირიან წერილობითი გარიგება ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირის მიუხედავად იმისა ფინანსდება იქიდან თუ არ ფინანსდება რომელსაც ოდნავი მაინც შემხებლობა აქვს იმ უცხოურ ძალასთან ნუ უცხოური ძალა ვიცით ვინც არის რომლის მიერ ხდება ან დაფინანსება ან კონტროლი გიორგი ნახეთ კი ბატონო მაგას ვამბობ ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ დაფინანსება ოღონდ იმ უცხოური ძალის ინტერესების გასატარებლად ამას გარდა დავასრულებ მაშინ რადგან ესე გავინტერესდით ამერიკული კანონით გენერალურ პროკურორს გარდა ჩამოთვლილი ნუსხებისა რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ უფლება აქვს ამ კანონით რომ დაამატოს კიდევ ყოველგვარი შეთანხმების გარეშე იმ ნუსხებში თავისი შეხედულებით დამატებითი დოკუმენტაციები მოთხოვეს ნუ ახლა კი ბატონო კი მაგრამ თავარი აღმოსავალი წერტილი არის ინტერესი უცხოური ძალის ინტერესი ანუ თუ ჩვენ საუბრობთ გრანტზე გრანტი ჩვენი კანონმდებლობით აღიარებულია როგორც უსასყიდლო გადმოცემა არ არის მხოლოდ გრანტზე საუბარი თუ მარტო ამაზე საუბარი აი მაგას გამნები ზუსტად ნახეთ თუ ჩვენ არასამთავრობოებს რომელიც გრანტებით ფინანსდებიან ასე რომ ვთქვა ანუ უცხოურიდან გრანტებით ფინანსდებიან ამ კანონით უცხოური გავლენის აგენტად წოდება საკმაოდ რთული იქნება, საკამათო საგანი იქნება, იმიტომ რომ გრანტი არ არის ინტერესი, შენს ინტერესს ემსახურება, ასე რომ ვთქვა, დაფინანსებულის ინტერესს ემსახურება და არა დამფინანსებლის, გრანტი შინაარსი ასეთია, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ ის დავარეგისტროთ უცხოური გავლენის აგენტად, მაშინ ის ამერიკული მოდელით ის უნდა წარმოადგენდეს მის ინტერესს, დამფინანსებლის ინტერესს უნდა წარმოადგენდეს აქ. ეს არის, იმიტომ არის, როცა გერმანია არის გერმანული ორგანიზაცია მაგალითად ამერიკულ ფარაში დარეგისტრირებული და ასე შემდეგ. მხოლოდ არა იმიტომ, რომ გერმანული ორგანიზაცია გრანტს გასცემს უსასყიდლოდ, არამედ გერმანულ ინტერესს ატარებს ის მიმღები ამ თანხისა, გერმანული ქვეყნის ან გერმანული რომელიმე სხვა ორგანიზაციის ინტერესს ატარებს და იმიტომ რეგისტრირდება. ეს არის მთელი პრინციპი ამ შემთხვევაში, ესე რომ ვთქვა, როგორ მოხდებოდა ამერიკული კანონით მაგალითად დამფინანსებლების ინტერესის დადგენა. რაში მდგომარეობს დამფინანსებლის ინტერესი? და ამას ხსნი გიორგი, მე კიდევ ერთხელ მომიწევს. კი ბატონო. იქ ინტერესის ძიებას არავინ არ იწყებს, სწორედ ამერიკული კანონით. აი მე და თქვენ რო საუბრობთ ახლა, თქვენ რო იყოთ პირობითად უცხოური ძალა, მე და დასაფინანსებელი პირი დამთავრებულია ამერიკის კანონის მიხედვით მე უნდა დავრეგისტრირდე ფარას რეესტრში. მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ ახლა საუბრობთ და თქვენ მოგეწონათ ეს არ მოგეწონათ. პირდაპირ ჩამოთვლილია, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ ვამბობ, რომ შინაარსი არ აქვს, არ ქონდა ბევრს დაკითხული.
პირდაპირ წერია რომ ოდნავი შემხება კონტროლზეა საუბარი ან ზეპირზე ან წერილობიცზე და ასე შემდგომ ნებისმიერი შემხება თუ ექნება ფიზიკურ ან იურიდიულ პირს შეერთებულ შტატებში უცხოურ ძალასთან ნებისმიერი შემხება მე ვალდებული ვარ რომ მივიდე თან განვაცხადო რომ ვარ უცხოური ძალის აგენტი და თან დავრეგისტრირდე ამაზეა საუბარი იქ იმაზე რომ ინტერესი ჰქონდა თუ არა ძიებას არავინ არ იწყებს კიდევ ერთხელ ვამბობ გენერალურ პროკურორს გარდა იმ ჩამოთვლილი ბევრი ნუსხისა ნახეთ ამ ნუსხაშიც არის განსხვავება ამერიკაში იმ არასამთავრობო სექტორის თანამშრომლების პირადი მონაცემებიც კი უნდა შეიტანო რეჯში და ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით არა მხოლოდ საიდენტიფიკაციო რაც ისედაც საჯაროა ის უნდა შეიტანო ამიტომ კიდევ ერთხელ რომ ჩამოყალიბდეთ ამერიკის კანონი არის ძალიან მკაცრი და გავრცელდებოდა მართლა ძალიან ბევრ ფიზიკურ და იურიდიულ პირზე მაგრამ ჩვენ ამიტომაც შევმუშავეთ ეს ქართული ვარიანტი, სადაც გითხარით მხოლოდ სამი კომპონენტი. Და კიდევ ერთხელ, და ეს არნიშნავს იმას, რომ იმ რეჟიმში ვინც იქნებოდა, ეს იქნებოდა რაღაცა ან მტრული ძალა და ასე შემდგომ. ასეთად მონათლეს, იმიტომ დავარქვით ამას საუკუნის აფიორა, გიორგი, ნახეთ, ეს თავიდანვე იყო განსაზღვრული როგორც ჩანს, იმიტომ რომ შინაარში ვერ შემოდიოდნენ, ნუ როგორ შეიძლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ ევროპარლამენტში ეხლა დღეს გამოდიან და ამტკიცებენ რომ ჩვენ გვინდა რომ ევროკავშირის გარედან შემოსული თანხები გავაკონტროლოთო და საქართველოსიო ეს თქვენთვის არ იქნებოდა კარგიო ესე იგი რას ნიშნავს ანუ ამ იგივე კანონს იქ კარგად გამოიყენებენ და საქართველოსში თუდად გამოიყენებდით ხო ნუ ეს ხო მიუღებელი იგივე არის იგივე ხება კანადას ბრიტანეთს კიდევ ერთი ისეთი ელემენტია ბოდიში ერთს დავასრულებ კიდე თავში მინდოდა მეთქვა რომ ჩვენ ვიცით რომ არსებობს სახელმწიფოები რომლებიც ამ პირდაპირი აგრესიის, მაგალითად როგორც არის რუსეთის ფედერაცია, სამხედრო აგრესიის გარდა, არის კიდე ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, რაც ვიცით, ხო? ეხ. რბილი ძალა მოქმედებს რითი? ის სამხედრო ანექსიას არ ახორციელებს. აი სწორედ ასე მოქმედებს. თანხებით, შესაბამის ორგანიზაციების დაფინანსებით და ჩვენ ვიხილეთ, ხო? ეხა რატო არ აქვეყნებენ? ჩვენ ხო გავიწვიეთ ეს კანონპროექტი. ხო ამბობდნენ რომ ჩვენ გამჭვირვალე ვართო. ჩვენ უთხარით რომ მიდით აბა გამოაქვეყნეთ ვინ საიდან ფინანსდება. თქვენ ნახეთ რამდენიმე სიუჟეტი, როდესაც კითხეს არასამთავრობო სექტორის ხელმძღვანელს რომ გამოაქვეყნეთო თქვით საიდან ფინანსდებითო და არაო მე არა მაქვს ამის ვალდებულებაო. აა ხედავთ, ესე იგი რაღაც დასამალი აქვს ესეთი, რატო უნდა ქონდეს დასამალი არასამთავრობო სექტორს საიდან ფინანსდება? იმიტომ რომ ნახეთ ის რბილი ძალა რაც მე ვთქვი და რაც ცნობილია, ასე მოქმედებს ზუსტად და რატო არ უნდა კონდეს საქართველოს მოქალაქეს იმის უფლება, რომ იცოდეს არასამთავრობო სექტორი კარგს თუ აკეთებს, ამასაც შეაკეთებს ძალიან კარგია და თუ არასწორად იქცევა, ესეც საზოგადოების გადასაწყვეტი იქნება. მოდით ასე შევხედოთ ახლა ამ საკითხს, ხო? აი თქვენ რასაც ამბობთ, რომ აი ეს ეცოდინებოდა საქართველოს საზოგადოებას კანონის შედეგად კანონი არ აქვს ახლა რა დაკარგა ქართულმა საზოგადოებამ და მაშინ რა გავაკეთოთ? Ну ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი რომ ბევრი არაფერი დაკარგა, იმიტომ რომ კანონ პროექტმა ლუსტრაცია მოახდინა, გიორგი. რეალურად ის ნახეთ რა მოხდა, ნახეთ რა მოხდა. ხო, მაგრამ ეს, როდესაც ეს ლუსტრაცია არ არის ესე ვთქვა სისტემატიზირებული, ანუ პირობითად ავიღოთ მოახდინა ლუსტრაცია. არა, ის არ არის სისტემატიზირებული, არ არის ინსტიტუციონალიზირებული იმით, რომ ეს მუდმივად მოხდება. ან მაგალითად მუდმივად მოუწევს ვიღაცას იმის შესახებ განცხადება, რომ და ანუ ცოტა ხანში ეს ემოცია გაივლის და სულაც დაგვავიწყდება ვინ რას ამბობდა და როგორ ამბობდა და ეს ლუსტრაცია გაივლის. შედეგი არ დაგვრჩება. ფორმალურად გეთანხმებით, ფორმალურად რეესტრი არ იქნება. შესაბამისად მოქალაქეს რომ მოუნდეს არასამთავრობო სექტორი პირობითად ენ არასამთავრობო სექტორი ვერ გაიგებს საიდან ფინანსდება. ხო, ეს ფორმალურად ამაში გეთანხმებით, მაგრამ ნახეთ რის ილუსტრაცია მოხდა. მოხდა იმის ილუსტრაცია, რომ ის ძალები, რომლებიც აფინანსებდნენ და ამის მერეც სავარაუდო დააფინანსებენ ისეთ არასამთავრობო სექტორს, რომელიც აქ შტურმს ახორციელებს პარლამენტზე, რომელიც რადიკალურად იქცევა და ასე შემდგომ, ესენი არის ლუსტრირებული, ამაზე აქ საუბარი. ამის ილუსტრაცია მოხდა. ანუ საზოგადოებამ დაინახა ის, რომ რა ეტკინა დაფინანსებელსაც და დაფინანსების მიმღებელსაც, ეტკინა ის, რომ აი ეს რაც ხდებოდა 7-8-ში განსაკუთრებით ღამე მოლოტოვის კოქტეილები და შტურმი პარლამენტზე, აი ეს იყო სამწუხაროდ მიზანი იმ დაფინანსებისა, რომლის გამჭვირვალობასაც ჩვენ ვითხოვდით, რომ საზოგადოებას დაენახა, რომ რო გამოდის მაგალითად არასამთავრობო სექტორი დაფინანსებს შეშმო პირებს, მეცნიერებას, იბატონო, იტყვისო ძალიან კარგია და დონორისთვისაც კარგი იქნება ეს, რომ საზოგადოება ამას მოიწონებს და რო გამოდის
Sitzulia, droa, da, beuri, radicaluri, ara sam torobo, sectorii, da, stum, sahorcile, parlamente, amasați în haos. Homogram, magram, magram, des mohta upe. Nahit restri și hom verikne, pe ceați erili, ai magalitate isra să se hăt cu enambo. Toan, rest și verikne, da, pixire bulero, am ara sam torobo, romeli, gata, e, ara sam torobo, organizația, am puli, ai goi, mi-i stuistro, sturmi, da, e pina sebne. Ara, am și roba, Gheorghe, nahit, metau și mindo, da, metcoeg. Tcuer Gorgonia teha donori an grants gastem sise an raime sa. Cum agașie sa? Pur chadeb sise ro ar condes interesi israsake teps. Ese cu arhdeba. Hovet lirot angari shihteba donor tanda. Tu donori. Ar dacă mă copii sa kmeian. Donorebi. Nahet don amit ovambov chuen. Imit o gvindaro. Rodesa chuen. Vesa ubrebit partneriorebs Americas, Eurocaușirs. Da, ისინი გვეუბნებიანო თქვენ 12 პუნქტი შეასრულეთ და ერთ-ერთი არის დეპოლარიზაცია. Იქ ჩვენ ვეუბნებით, უკვე ფაქტებით ვეუბნებით. Ეხლა რომ ერთი ხელით მეუბნები რომ დეპოლარიზაცია მოახდინე და მეორე ხელით აფინანსებ თვითონ ჩვენ ისეთ არასამთავრობო სექტორს, რომელიც ხედავდით 7-8 მარტს რა დღეში იყო, ხო? Ეხლა ამაზე პასუხი რა უნდა ქონდეს დონორს, რომ მე მივეცი თქვათ თოვლის დნობის გამოსაკვლევად არასამთავრობო სექტორს და იმდან იმან იყიდა მოლოტოვის კოქტეილები. Ამას ხო ვერ იტყვის. Ai acțiuns mizani în canon proiectului. Ai mand max es ai seti ragaza confuzi este rupt cu atra. Ai mand ver modivar tertobastan ro. Ertis mchri clau inde burat am bopstro isiniari cei ni partniorebi. Meores mchri storet es partniorebi mi toro. Tu nachaut ramdeni mi arasam toro organizatii sangareshi nachemat tauisai zerat sudet olsiu tchovashi. Da, didi tanhebi, este tot așa, moțulobiti tanhebi, modis, coretrom, sahemcipo ebidan, este tot așa, anu, magalitet, sahemcipo agentul ebidan. Tiah, tiah, imtipis, pondebidan, romul se romul, spirida pirali, sahemcipo standa ca ușirebun, ho? Americuli pondebi, Europuli pondebi. Machoris, sagareu sahmeta sa ministro ebidan, beuri cuerni, sagareu sahmeta sa ministro, ho? Ai ac miciteba, kitua, tu isini, apinanse benima, s-a răsăcat cu enambo, tu ai am destrucțiul, da, se tu cot, polarizații, smhardeci, era se cevin, da se șemdec, clauin de bulă, ce în spart, nu reba, rogor, ce bie. Este kitua, ce în cagor, Gheorghe, da, kitua, ce în cagor, nahet rogori tema, ce roți sau grup, ce în gvinde eurointegrație de eurocaușiri, este nici ne-au simțit, ce în gvinde europului hirebule bebi. Magram, Israel, dresc de batundați europarlamentul. Rodesat, sau barimidis, Europarlament și țarmoidgine, Europul instituția și sau barimidis, imazerom, tavad, tavisive Europul instituția, euro s-a samartlos, adamin suplebate Europul s-a samartlos, gadat scotilebas, ignor suketeben, romelic ambopsro, gaoganebulia, patimar Saakashvilis, prezidentul Bizdrus, kmedebebita, tanașaul și mhilebebit, ignor suketeben, apita pe geubnebian, romes adamiani, pehveș gatele și în canonul Zuzenei Soba, suverenitatea, te gama ușit se hidan. Am să am văzut ce roi care au cunat, oare tu cât am Europul Hirebule Baze Ara, ce n ar uitat tu ar Europul Hirebule Baze Magram, am au drăul la ce n v-am hel timas rom, e sari ara story, mi mă uit cu ane magalite, igive, Europa și fascism iari, o, Hitleri sadi cu Europa și hoi cu Magram, Europa mu arit cu fascistul Europa ze, ajoba cu ela pers, da, asta tu cât dar ce am mere, izgirebule pe Magram, ეს რაც არის არასწორი და არა ევროპული. Imaze ხომ უნდა ითქვას რომ ეს არის არა ევროპული. Როგორ შეიძლება გიორგი იყოს ევროპული ის რომ მეუბნები რომ ფინანსური გამჭვირვალობა კარგია პირიქით ასოცირების შეთანხმებაში გვიწერია ჩვენ ბევრგან. Მაგრამ შენ ამას ვერ გააკეთებ იმიტომ რომ ჩემი მხრიდან წამოსული თანხები შენ არ უნდა იცოდეს ადმინის. Ანუ საერთაშორისო გამჭვირვალობა ქვია არასამთავრობო სექტორს სხვას თხოვს რომ იყოს გამჭვირვალე და თავისი ფინანსების გამჭვირვალებაზე პრობლემა აქვს და არ უნდა რომ იყოს გამჭვირვალე. Აი ეს არის ნახეთ როგორ დაალაგდა თემა. ხო და თვითონაც უნდათ რომ მიიღონ ეს კანონ პროექტი. Ეხლა ამბობენ რომ ჩვენო ამ კანონ პროექტს სხვანაირად გამოვიყენებთო და თქვენ სხვანაირადო და ნუ რა გამოდის? Ეხლა ნახეთ საბოლოო ჯამში ამ პროცესიდან გამომდინარე ორი ესეთი თქვენი ვეზრი რა თქმა უნდა ამაზე არის საინტერესო, ხო? Ანუ მოდით ესეთ მე ესეთ კრიტიკულ შეფასებას მიცემ და თქვენ კი ბატონო მიპასუხეთ, რომ არის თუ არა ეს ყველაფერი სწორი. Ერთი მხარე ის არის, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ ის კანონი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, რომ არის საჭირო ქვეყნისთვის და გჭირდება და საზოგადოება სჭირდება იცოდეს, ვინ ფინანსდება, საიდან ფინანსდება და რისთვის ფინანსდება. Ამ ტიპის კანონი ჩვენ როგორც ჩანს არ გვექნება. Imitom, imitom, rom, imitom.
და მეორე ასევე თქვენ ისაუბრეთ იმაზე რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ სუვერენული სახელმწიფო, მაგრამ ჩვენ არ მოგცეს რაღაცა ერთი კანონის განხილვის უფლებაც კი. ჩვენი სუვერენიტეტი ამით ასე ვთქვათ, გაძლიერდა თუ დასუსტდა ამ პროცესის შედეგად? Da, amazi aris tu corect, cu nipa suhiz geblu. Am procesis ședegat, s-a bolu jamși, cu nipa suhiz geblu, cu s-a zugat eu, da, în ahar, am folosit sakartoloși, sakartoloși parglep scaret, rom sakartoloși arsebub sahemțipu, arsebub scheli supleba, romel sa ca unari, da, i s-a suverenitet, e tisupli. Da, mi i gost ori gadat scotileba, paragamat uli da gonieri gadat scotileba, implizise bi șekmit, rus romelic are helonurat șekmili. Ai nahet? Cartul ma sazugadoeba mes da ina ha ambolo drepshi socialul celebshi tu pe chances rom sazugadoeba mihvda imas nenela da amis mere kide etapobriva tu pro mihvdeba tu ra mohta 7-8 marts im moulineba achvena rom realurat mizani ai am radikalur procesisa sul ariqo kanonis gaprotesteba tundats arastorat magra mains kanonis gaprotesteba imto rom nakhet rogori goli tre sheikra merobishulma shvenivra daagvirgvina da tkva rom არავითარი კანონი აქ საუბარია პატიმარ სააკაშვილის გათავისუფლებაზე, საუბარია ხელისუფლების უკანონო შეცვლაზე და ევროპარლამენტარებმაც კი ამ აქციების დროს ასევე ბეჭედი დაასვეს იმას, რომ ჩვენ ვხედავთ, ევროპარლამენტარები ამბობენ ამას, შევახსენებთ საზოგადოებას, ჩვენ ვხედავთ მაედანს თბილისში. Ანუ რა გამოდის, რომ მიზანი ის კი არ ყოფილა, რომ რაღაც კანონი არასწორად, მაგრამ გააპროტესტონ, არამედ მიზანი იყო სწორედ ის, რომ აქ უნდა მომხდარიყო რევოლუცია, ხელისუფლების უკანონო შეცვლა და ასე შემდგომ. Ანუ თავში მერაც ვთქვი ის, რომ თავიდანვე განხილვის უფლებასაც კი არ გვაძლევდნენ. Მიზანი რა იყო? Ეს იყო ზუსტად მიზანი, რომ ხალხისთვის რაღაცნაირად თავს მოეხვიათ, რომელსაც არ ქონდა ინფორმაცია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ვითომ ეს არის რუსული, ჩვენ მივიღეთ ვითომ რუსული კანონი და შემდგომ ეს პროცესები განავითარეს იმ მიზნით, რა მიზანის თქვა მერაბიშვილმა და ის გაკეთდა თქვენ კითხვაზე კიდევ ერთი პასუხი ამით, რომ ეს ხალხი ვეღარ შეძლებს კიდე ხელმეორედ თუნდაც იმ სცენარის განმეორებას, რაც იყო რევოლუციური სცენარი, იმიტომ რომ საზოგადოებამ დაინახა, რომ რეალურად იქ, მათ შორის ის შეიძლება არასწორად, მაგრამ უწრფელი პროტესტის გამომხატველი ვინც იყო, იმანაც დაინახა, რომ იმას გამოიყენებდნენ. Ამიტომაც ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება ქართულ ოცნებასთან ერთად, რომ გამოგვეწვია ეს კანონი. Ეს არის სწორედ ჰუმანური დამოკიდებულება, მაგრამ სახელმწიფოებრივი სიძლიერის გამოჩენა, იგივე ცნობილი კავკასიური ცარცისტრის ბავშვის გადარჩენის. მაგრამ ხო შეიძლებოდა პირობითად, მე ყოველ შემთხვევაში ესეთი განცდა მაქვს, რომ თუ პირველი მოსმენით არ უყრიდით კენჩს და პირდაპირ გააგზავნით ვენეციის კომისიაში, ის მუხტი არ ექნებოდა ამ პროტესტს, რომელიც მას ჰქონდა. Rato organizat este șoaleva. Ai absolut rot, თქვენ ლოგიკურ კითხვებს სვავთ და პასუხებიც მაქვს ისეთი, რომ საზოგადოება ამას ეტაპობრივად მიხვდება, თუ საითკენ მიდიოდა როგორც ჩვენი ინიციირების შემდგომ ქმედებები, ასევე ქვეყნის შიგნით იმ რადიკალური ოპოზიციის და ქვეყნის გარედან მათი პატრონების. Ai დავაკვირდეთ ახლა სურათს. Მას შემდგომ რაც ჩვენ უკვე საკომიტეტო მოსმენები დავიწყეთ, იყო ისტერიული განცხადებები, ნუ აღარ ვამბობ შიგნით რადიკალური ოპოზიციის, არ ვიცი, მაგიდების აყირევება და ასე შემდგომ, განცხადებები მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან, რომ არ დაიწყოთ ამ კანონის განხილვაც კი, ეს არის პრინციპულად მიუღებელი და ასე შემდგომ. როდესაც შენ საკუთარ ქვეყანაში პარლამენტის წევრებს გეუბნებიან, რომ არც კი განიხილოთ ეს კანონი და ჩვენ ავხსენით სხვათა შორის, რომ პირველი მოსმენა ვიცით ყველამ და მათაც ძალიან კარგად იცოდნენ, რომ არის მხოლოდ პრინციპების დონეზე. Და ამის შემდგომ თქვით, რომ ევროპულ ინსტიტუციაში, ვენეციის კომისიაში გავაგზავნით ამას. ეს იყო ჩვენის მხრიდან სწორედ აი იმ დატოვება, იმ გზის, როდესაც ჩვენ პარტნიორებს შეუთვალეთ, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვითვალისწინებთ თქვენს აი ამ შეშფოთებას, უსაფუძვლოს, მაგრამ შეშფოთებას და ამიტომაც ვაგზავნით ვენეციის კომისიაში და სანამ დასკვნა არ იქნება მეორე მოსმენამდე, ჩვენ თავ შევიკავებთ განხილვის დაწყებისგან და იგივე თქვენ თავში, რაც თქვით, აგენტის დასახელება თუ ნებისმიერი დეტალი, რა თქმა უნდა, მზაობა განმაცხადეთ, რომ მეორე მოსმენის დროს ჩვენ ამას უზრუნველყოფთით. აი ხა გეკითხებით, რა იყო ამაში ანტიევროპული და ანტიდემოკრატიული? იმიტომ რომ ქართულ ოცნებას დაეფიქსირებინა პარტნიორების მიმართ, რომ რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, ღირსების შემლახველი იყო მათი ქმედებები, და უბრალოდ განცხადებები, რომ არც კი განიხილოთ,
amis twisi ho saciro pirul musmeni titiz da cera ghi. Ara, jeti u khalkis dalas dalis inițiere bai ho da cartuloți ne bazanet at chuen shev tahtit imaze Georgirom principebis doneze mi wigebdit am kanons, tuntsa mere atkmaobda gavagzavnit. Oret aim pasuhizgeb, aim pasuhizgeb lobi dangamon dinare, romozet saubroptrom, aiam pasuhizgeb lobi, pasuhizgeb lobit kamoitsuie tukan, საზოგადოების წინაშე არსებულ პასუხისგებლობით lobit გამოიწვია tukan kanoni. Ai es pasuhizgebloba ხო მანამდეც ჰქონდათ ბატონ გურა. Ara, nakhet, nakhet Georgi, ak radikalot ganskhovebuli suratia. Chuen es gadatsqotileba. Anu chuen arelodit ro khalkhi ese akhshpotteboda am qolapo. Ara, khalkhi akhshpotteboda ara. Ჩვენ იქ ნახეთ, მოდი ორ ნაწილად გავყოთ. ხალხი ვინც გამოვიდა, მართალია შეიძლება ჩვენი აზრი შეცდომით, მაგრამ უცფერად გამოვიდა და დაუშვათ იდგა იქ მშვიდობიანად. Ეს იყო სხვა საზოგადოების სხვა ნაწილი და საკმაოდ დიდი ნაწილი იყვნენ ის ადამიანები, რაც მე გითხარით, ვისაც სულ სხვა მიზანი ჰქონდა და არა კანონის გაპროტესტო. ხო, თქვენ რომელი ნაწილის გამო გამოიწვიეთ? Რა თქმა, ნახეთ, ორივე ნაწილის გამო ის ხალხიც რო დავინახეთ რომ აი ამ რევოლუციურ სცენარში რაც იყო აშკარა აუცილებლად ჩართავდნენ იმ ხალხსაც უბრალოდ შვიდობიანად მისული ამის მერე მივიდეთ ეს გააკეთეთ ის რო რადიკალური აი თქვენ რო უწოდებთ ხოლმე რადიკალურ ოპოზიციას ის რომ ის რადიკალური ოპოზიცია ნებისმიერ ნებისმიერ აი ესე თქვა შესაძლებლობას გამოიყენებს იმისთვის რომ მოახდინოს რაღაცა საზოგადოების რადიკალიზაცია but აქციების გამართვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეს ხო თითქოს უკვე განჭრეტადი ამბავია, ანუ თითქოს ეს ხო უკვე უნდა იცოდეთ თქვენ, რომ ასე მოხდება, ხო? Და თან ესეთი ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, საბაბი მიეცით ამ ყველაფრისთვის, ხო? Შემოიტანეთ კანონ პროექტი, რომელსაც ადვილად არამხოლოდ თვითონ უწოდეს რუსული კანონი, არამედ თელმა ჩვენმა პარტნიორებმა ოფიციალურ განცხადებებში ამას რუსული კანონი უწოდეს. მეტიც. მაგრამ ნახეთ, მეტიც ამერიკულ კანონსაც კი უწოდეს რუსული კანონი. აქ ხა ჩვენ საუბრობთ იმ დეტალებზე, რომელიც ბევრჯერ ითქვა, მაგრამ ძირითადად აქ ხო გითხარით, რა რაში იყო საქმე. Აქ სამწუხაროდ იყო საქმე იმაში, რომ უკვე კანონის განხილვა და არც კანონის მიღება არ მიღება არავის აინტერესებდა. Მიზანი უკვე გაცხადა ბოლო 7-8 მარტის აქციების დროს. Ჩვენ ეს დავინახეთ. Manamdeți იყო ამის ეჭვი და ინფორმაცია, მაგრამ ნუ ყველაფერს თავიდან ბუნებრივია რომ ესე ვერ გათვლით ამას, ვერავინ ვერ თვლის, მაგრამ იქ აშკარა იყო უკვე, როდესაც ჩვენ დავინახეთ რომ როცა არსებობს გარკვეული ინფორმაცია რომ ეს შეიძლება მოხდეს, რაღაცა შეიძლება დაიძაბოს, თუნდაც მცირე ინფორმაცია არსებობს, ხო შეიძლება სწორედ ამის გათვალისწინებით მომხდარიყო ის რომ მოდი პირველი კონსმენით არ უყაროთ კენჭი პირდაპირ გავაგზავნოთ ვენეციის კომისიაში და დავალოდოთ იმად დასკვნა. Მანამდე არ იყო ეს სიტუაცია, ამიტომ ვამბობ, მე ამიტომ განვასხვავე. Პირველ მოსმენამდე იყო გარკვეული ასე ვთქვათ საკომიტეტო მოსმენები თუ ვიმსჯელებთ იქ საშინელება ტრიალებდა ბატონო გურა. ნახეთ, ნახეთ გიორგი, ჩვენ რას ვამბობთ? ეხლა არის ჩვეულებრივი ბრძოლა. სოფლიოში არის ისეთი გამოწვევები, რომ საქართველო იმყოფება ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე. ხო, ამაზე ხო თანხდებით, მე ვკითხები უკვე ნებისმიერ ასე ვთქვათ გონიერ ადამიანს, ვინც კი უყურებს, აღარ აქვს რომ საქართველოზე იყო და არის ჯერჯერობით მეორე ფრონტის გახსნის იდეა. ეს აქამდე მიდის ყველა შემთხვევაში. თქვენ როგორ გონიათ ის რომ გამჭვირვალობის პრინციპი მიუღებელი შეიძლება აღმოჩენილიყო დამფინანსებლისთვის, ეს რასთან არის დაკავშირებული? არიცოდით ეს შეიძლება არა, ნახეთ, ამ დონეზე თუ მათ ეთკინებოდათ ეს ნამდვილად არ გვეგონა. აბარაკი, ნუ ეხა ჩვენი მიზანი კიდევ ჩვენი მიზანი ის არ იყო. ანუ თქვენი კანონი თქვენ მათ განუცხადეთ რომ თქვენს მიერ წამოსული დაფინანსება ჩვენ საფრთხეს გვიქმნის. არა, არა, არა. რა თქმა უნდა, ამაზე რეაქცია არ ექნება. არა, როგორ გეკადრება? ცათქვით ეს ჩვენ. ცათქვით ესეთი. არა, ხოლ შემთხვევაში არ გითხოვს პირდაპირ, მაგრამ მათი ახლა ასეთი. არა, პირდაპირ არ გითხოვს. არა, ნახეთ, თქვენ თუ ეხა მოიყვანეთ ერთ მაგალითს. ანუ მათი ახლა არ იყო ასეთი? არც მათი, მათი ახლა გითხარით ეს იყო. მათი ახლა იყო ის რომ აქ სამწუხაროდ უნდა რევოლუციური სცენარი. ჩვენ ყველგან ვამბობდით რომ ჩვენი მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ გამჭვირვალობა. ეს დასავლეთიდან არის, ჩრდილოეთიდან თუ აღმოსავლეთიდან მნიშვნელობა არ აქვს. სხვათაშორის მინდა ვთქვა მაგალითი. ნამახვა ჰესის ძალიან კლასიკური მაგალითია. სადაც ენერგო დამოუკიდებლობისთვის იცით თქვენ რომ ჩვენ ქვეყანას ჭირდება ენერგო დამოუკიდებლობა. მაგრამ იქ ჩვენ ვიცით, ნახეთ დავასრულებ. იქ ჩვენ ვიცით რომ ორი ქვეყნის ინტერესი იყო რომ არ შესრულებულიყო აი ეს ენერგო ჰესის აშენება და შესაბამისად ის არასამთავრობო სექტორი ვინც აქციებს აწარმოებდა აი ამ ენერგო დამოუკიდებლობის საწინააღმდეგოდ ფინანსდებოდა როგორც ჩრდილოეთიდან ისე დასავლეთიდან მაგრამ ეს ინფორმაცია ხა მხოლოდ ჩემზე რო არ იყოს და ჩემ კოლეგებზე
გვინდოდა რომ არამხოლოდ ამ მაგალითის შემთხვევაში, ბევრი სხვა მაგალითის შემთხვევაში, მოქალაქეს ქონოდა შესაძლებლობა, რომ შესულიყო და ეხა მაინც მოგურა მაჭარაშვილი მართალს ამბობს, თუ არა, ძალიან მარტივად გაშიფრავდა ამას, რომ ის არასამთავრობო სექტორი, ვინც ამას ეწინააღმდეგება, საიდან ფინანსდება, ანუ ინტერესი საიდან შეიძლება იყოს, დამთავრდა. Ჩვენ არც არ გვითხოვს, რომ ვინმეს აღვიქვამთ აქ მტრად, თუ უცხო ძალა ამას აფინანსებს. ინტერესი იყო მხოლოდ გამჭვირვალობა. გავიგე. Ერთი ელემენტია ნამახონ ხესთან დაკავშირებით ბოლომდე ვერ მოყვებით, იმიტომ რომ მე მგონია რომ ქართული დამოუკიდებლობა არ არის ენერგო ჩვენი ინტერესი თუ რა? მე არ მგონია რომ უცხო ქვეყნის მიერ აშენებული ჰესი არის დამოუკიდებლობის გარანტი, თუ ჩვენ გავაკეთებთ ამას ყველაფერს, თუ სახელმწიფო იქ ფულს ჩადებს, მე მაინც გამოყვებით და ეს სხვათაშორის იმ პროტესტის მონაწილეებს და ინიციატორების მხრიდანაც გაჟღერდა მაშინვე რომ თუ სახელმწიფო იქ მაგრამ ნახეთ დამფინანსებელი ჰესი ისინი არ შეეწინა მოყვებით, შეიძლება გამოყვეთ მაგაში თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქეს, მაგრამ თქვენ არ გაინტერესებთ რომ იმ არასამთავრობო სექტორს რატო აფინანსებს სხვა სახელმწიფო? რა თქმა უნდა მე ბევრი რამ მაინტერესებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონია რომ ქართული სახელმწიფოსთვის კარგი რამე გაკეთდა და როდესაც ეს პროექტი ამ ფორმით ჩაიშალა და ეხლა სახელმწიფოს აქვს შესაძლებლობა რომ მოვალე აჩვენებს ეს თათ ესე არა ეხლა მე მგონია აქვს სახელმწიფოს შესაძლებლობა რომ თავა დააშენოს და თვითონ იყოს ბატონ პატრონი იმისა რაც მის ტერიტორიაზე საკონტროლო პაკეტის პრობლემა კი ბატონო ანუ ის რაც მისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ის განკარგავდეს და არა ვინმე სხვა მე ასე შევხედავდი ამ საკითხს მაგრამ ბოლოს ჩვენი საუბარი შევაჯამოთ ახლა ამის შემდეგ რა იქნება ეს ესა კითხი საბოლოოდ დაიხურა, იმიტომ რომ მაგალითად ერთი თვის შემდეგ თუ არ ვცდები მეორე მოსმენილი ჩავარდნილ კანონზე ერთი თვის ვადა აქვს ინიციატორებს რომ უკან შეაბრუნოს კენჭისყრაზე დააყენოს. ან ხوار დაელოდებით ევროკავშირი რომ მიიღებს ამ კანონს და მეორე იმას პირდაპირ ხوار თარგმნით და თავიდან შემოსთავაზებთ ასე შემდეგ. ანუ ამოცანა ხوار ის ამოცანა რომელიც მიღწევას თქვენ გინდოდეთ ის ხوار გამქრალა დღის წესრიგიდან, ხო? და ეცდებით რომ ისევ გააქტიურდეს ეს საკითხი, მაგალითად უფრო მეტი დრო დახარჯოთ საზოგადოებასთან ურთიერთობაში და მეორე დააყენოთ ხელახლა საკითხი. ნახეთ ჩვენი მიზანი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო და არის ის რომ საქართველოს მოქალაქე იყოს ინფორმირებული. ჩვენ ამ კანონ პროექტის განხილვას რა თქმა უნდა არ დაუბრუნდებით და იგივე კენჭისყრაზე რაც თქვენ თქვით უახლოესი ერთი თვის განმავლობაში არ დავაყენებთ, იმიტომ რომ ჩვენს გადაწყვეტილება ქართულოცნებასთან კონსულტაციების შემდგომ მივიღეთ სწორედ იმ სახელმწიფოებრივი მიდგომიდან გამომდინარე, როდესაც დავინახეთ ხას უსვამ კიდევ ერთხელ და ეს დაინახა არა მარტო მე და თქვენ, არამედ თელმა საზოგადოებამ, რომ პირდაპირ რევოლუციური სცენარი ვითარდებოდა საქართველოში და რისთვის ვითარდებოდა, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ შეცვლილიყო უკანონოდ ხელისუფლება და საბოლოოდ უკვე პირდაპირ ალაპარაკდნენ, ხო, მათ შორის სამწუხაროდ უკრაინის ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენლები, რომ ამაკ არ არის ის მთავრობა, რომელიც ომს დაიწყებს, აქ რო იყოს სააკაშვილი, ის ომს დაიწყებდა და შესაბამისად თქვენ ხედავთ, რომ ევროპარლამენტი მსჯელობს, რომ სააკაშვილი გამოვიდეს, უკანონოდ შეიცვალოს დღევანდელი ხელისუფლება და შედეგი კი ვიცით რაც არის მეორე ფრონტი. ჩვენ როდესაც ეს დავინახეთ, ბუნებრივია, რომ ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და უახლოეს ერთ თვეში თქვენი კითხვა რაც იყო, რა თქმა უნდა ამას ჩვენ არ დავაყენებთ, მაგრამ საზოგადოებას აუცილებლად კიდევ გავაგზელებთ, რომ ავუხსნათ რა საჭიროება იყო ამ კანონ პროექტის მიღების. და ამაში სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ დაგვეხმარა უკვე მათ შორის კანადა, ევროპარლამენტი, რომლებიც ამბობენ, რომ გიახ მათთვის არის აუცილებელი ეს გამჭვირვალობა და რატომღაც თურმე ეს არ იყო აუცილებელი საქართველოსთვის. კი ბატონო, მადლობა ბატონო გურამ რო იყო. მადლობა თქვენ. მარი მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და წარმოგიდგენთ. თქვენს გემშვიდობებით, ღამე მშვიდობი, შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ სამშაბათს.